საღამოშთავის მოგესალმებით ტელეკომპანია კავკასიის პირდაპირ ეთერშია პროგრამა ბარიერი, რომელსაც დღეს სამშაბათს მე ჟურნალისტი ალექსანდრე ელისაშვილი გაუძღვები. ის რაც სულ ცოტა ხნის წინ სრულია წარმოუდგენელი იყო ბევრისთვის. ახლა ჩვეულებრივ რამე დიქცა ყოველ კვირას თითქმის ქართველი პოლიტიკოსები, ოპოზიციონერი პოლიტიკოსები და თუ ტენდენციას დავაკვირდებით პერსონალიებს, ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსნები, ისინი რომლებიც გადავიდნენ ოპოზიციაში, დადიან ხშირად მოსკოვში და ხვდებიან რუსეთის ხელისუფლების მაღალჩინოსნებს, ყველაზე გავლენიან ადამიანებს. ბევრი საზოგადოების დიდი ნაწილი ამ ქცევას და ამქმედებას პოლიტიკოსთა ღალატად დაფასებს, თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც მიიჩნევენ, თუ შეიძლება რომელიმე პოლიტიკოსი იყოს პრო-დასავლური, შეიძლება იმავდროულად ნორმალურია მათთვის, რომ იყვნენ პრო-რუსული პოლიტიკოსებიც ღიად საქართველოში. მორალისტურ ემოციური შეფასებები იქით იყოს და რადგან რეალურად, პრაგმატულად ამ ყველაფრის უკან რისი მიმანიშნებელია. ბევრი ფიქრობს, რომ მაგალითად იყო კიდეც მოჭრილად თქმული და ამ ნათქვამის ავტორი ჩვენი ერთ-ერთი მონაწილე იქნება გადაცემის, რომ თუ ადრე ვაშინგტონში წყდებოდა კავკასიის ბედი, მათ შორის საქართველოს ბედიც, ახლა კავკასიის ბედი მოსკოვში იჭედებაო. არის თუ არა რეალურად ეს ასე? აი იმის შესახებ და რამდენად მისაღები ნორმალური არის მიზანში წონილი ქვეყნისთვის, ზოგადად ჩვენი საზოგადოებისთვის ეს ყველაფერი. ამის შესახებ და ალბათ არ მხოლოდ ამის შესახებ ვისაუბრებ ჩვენს დღევანდელ გადაცემაში, რომლის სტუმრებსაც წარმოგიდგენთ: ბატონი პეტრე მამრაძე, მალხაზ გულაშვილი, გუბა სანიკიძე, თინა ხიდაშვილი, მათ განსაკუთრებული საგანგებო წარდგენა არ ჭირდება. საღამოშთობის დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ბატონ პეტრე, პირველ რიგში თქვენ კითხავთ, ვინაიდან დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ზურაბ ნოღაიძელი ისევ წავა მოსკოვში, ხვალ, აი ხვალ ვის შეხვდება, რატომ მიდის, რა საკითხებზე იქნება მსჯელობა და საერთოდ ოპოზიციონერი პოლიტიკოსი, ნუ გამიგია ხელისუფლება დადიოდეს და ხელისუფლება წყვეტს, აი რატომ რას ვალდებულებებს იღებს, ბევრი ფიქრობს, ეს ასია თუ აი რაზე ესაუბრება, რა გარანტიებით ესაუბრება, რა პოზიციით ესაუბრება ოპოზიციონერი პოლიტიკოსი რუსეთში? არავითარი ვალდებულებები კესდება და საქართველოს კანონმდებლობის სრული დაცვით კესდება ის, რაც აუცილებელია საქართველოსთვის, სახელმწიფოსთვის, ხალხისათვის. აი ახლა წასულია ზურაბ ნოღაიძე, რომ კონკრეტულად ილაპარაკოს და ილაპარაკებს რეგულარული საჰაერო მისნომოსის აღდგენაზე იმ ქვეყანასთან, სადაც მილიონორა სათაზე მეტი ქართველიაო, ამბობენ ჩვენი დიასპორის წარმომადგენლები, ანუ ყოველი მეოთხე ქართველი ცხოვრობს დღეს იქ, რომ გავიდეს ჩვენი პროდუქცია რუსეთის ბაზრებზე, რაც არის უკიდოგონო ბაზარი ჩვენთვის და ეს არის აუცილებელი ეკონომიკის გადასარჩენად, ეპიდაპირ ვთქვათ გადასარჩენად, და მე მინდა ხაზი გაუსვა. ეს რეალურია, იმიტომ რომ რუსეთზეა დამოკიდებული. რუსეთმა დაკეტა მისლამოსთა შეწყვიტა და დაკეტა ბაზარი მას შემდეგ, რაც სააკაშვილის უგუნური მოქმედების გამო გადავიდა ურთიერთობა პირადი ლანძღვის დონეზე, შეგახსენებთ, და მათზეა დამოკიდებული, რას გახსნა. ოპოზიცია უნდა ასრულებდეს მათრახის როლს და შოლტის როლს საკუთარი ხელისფერის მიმართ. ნამდვილად ვასრულებთ. ლარსის და ყაზბეგის გამშვები პუნქტების სამუშაოება როდის მოითხოვა ნოღაიძე და მე გავსოთ ამერიკის განცხადება და მათი ჩართვა და მე საბოლოოდ გაიხსნა ტიზის მიმოზარდების გამოყვანა. ჩარტელ რეისების აღდგენა. ბევრი შემოთვლა შეიძლება. ხოლო და ხოლო თანასწორის და ნოღაიძის დამსახურებებია. წვლილი არის უდაოდ. ნამდვილად არის ჩვენი წვლილი ნოღაიძის და ერთი მინდა ყველას გასაგონა თქვა, ამასთან ჟურნალისტებს უთხარი. აი სააკაშვილის კოლორიტულ ენას გამოვიყენებ. მე ნამდვილად არ ვიცი, დაჩოქილ მდგომარეობაში რამდენხანს ლოკავდა სააკაშვილი ოკუპანტების შექმას, ვიდრე მოაწერეს ხელი ენგურ ჰესთან დაკავშირებით საიდუმლო ხელშეკრულებას. გასოთ, წელიწადზე მეტია გასული მაგ დროიდან, ომის შემდეგ, ხო? ეხლა მე ყველას ვეკითხები, რა არის ის საიდუმლო ხელშეკრულება, რომ ოკუპანტმა შეიძლება რომ იცოდეს და შენმა ხალხმა რომ იცოდეს, არ შეიძლება. აი ამ კითხვით, ასე ვთქვათ, დავასრულებ ამ თემას, მადლობთ. და ხვალ ვის შეხვდება ნოღაიძე? ისე ეძინა რუსეთთან არის დაგეგმილი შეხვედრები სხვადასხვა დონეზე. ნახოთ კიდე როგორი შეხვედრა იქნება აღმასრულებელთან, თუ იქნება და ეს ყველაფერი არის თანამიმდევრული მიზან დასახული. მე მინდა ისევ შეგახსოვნოთ, 2008 წელს შემოდგომაზე გამოაცხადა ჩვენი გეგმა საჯაროდ დიალოგის აღდგენაზე, ურთიერთობის აღდგენაზე. 29-30 სექტემბერს გახდით ბრიუსელში შარშან, სადაც ეს გეგმა ქონდა უკვე და მოველაპარაკეთ ჩვენს პარტნიორებს ევროგაერთიანებაში და მხოლოდ ამის შემდეგ ვახორციელებთ ამ ვიზიტებს სრული მხარდაჭერის პირობებში. აი, სულთა ადამიანურად გეკითხებით ბატონ პეტრე, ახლა ბევრი თან იმაზე რა ქვია, მეტი რა საქმე აქვს.
روستاوي هربز دايمة تبستا نو أيسون مغالاة مر بيوري ستي أدميانيا أمبوبس كم تويسات بات تويسات مدرس رئيسو شيء شو اللي قاموا بيدا كان بيبرولي على ورت ميسي تيليكومنتار بيدا كارو مساري مغالاة يبرو رام كوين أرك خاموش يبات روسايت كويني بارتيز ليدر ياسد داديس بارتيز ليدرس ميسا مرتاري بارتيز ميمارت مزغاوسي شيء حسبة إيريكي تسبي دا بيري نشاني مدرس توكزازرات خاص خوختابيت فيليشيت فيليسيس غارت سوكتا دا كالاكات განსაკუთრებით ترتبت إيماسك إسادميان لبين سمارتشان لبياريان، وجاكي سادة ساكتا تاوي سيكاري 100% يعني خالد جرك يرا مدخونا، قاعك تتس تا قاعك تتس تسرانات، بري سر يخ فرنسيولي مرض ميبوت صدا تورا بوت صدا روسي يجي تو چاخ ودي خار باشين رو روسولي خو، دبريسوش رو چادي خار خار برو أوروبولي تا واشنطن شرو چادي خار خار برو أمريكولي إس خو مرض ميه. أمريكا غور نبا غاد جينت فرق تيرتا بروستا. ევროგერტიმა გვეუბნება იგივეს. ჩვენი ხალხი გვეუბნება რაც თავარია. ხალხი რომელიც არც პოლიტოლოგია და არც პოლიტიკოსი. მათ ესმით სანამ არ დავიწყებთ დიალოგს რუსეთთან არ აღვადგენთ ურთიერთობას, არც ევროპა დაგველაპარაკება, არც ამერიკა. და როდესაც ხელისუფლება ყავს, რეჟიმი უფრო სწორად, რომელსაც ფეხქვეშ გათელა დემოკრატიის და თავისუფლების ფასეულობები, საქართველოს შეყვანილი არ შემდგარი ქვეყნების სიაში. ოსაბჭური სიცდა მხოლოდ უზბეკეთია ჩვენ ნერდრეში და ტაჯიკეთის არის ინციტუციაში ხო ჩვენ უკეთესად არის ხო გაყვანილია არჩევითი დემოკრატიის ქვეყნების სიიდან კიდე რა ჩვენ რო კონდეს საქართველოს დღეს ჩეხეთის იმიჯი ვასლა ხაველის დროინდელი ხო სულ ყველაფერი სხვანაირად იქნებოდა მაგრამ როცა გამოდის ადამიანი რომელიც მთელს მსოფლიოში აღქმულია როგორც სულიად არადეკვატორი მე შეგვიძლია მოვიტანო უამრავი პუბლიკაცია ერთი თანამოყვას მათ შორის შემთხვევით ახლა მომეჭდი კითხულობთ ხოლო რეჟიმი აკფული არ როგორც სულიად არადემოკრატიული, ხო? ამის შემდეგ ეს ყველაფერი იღებს რბილად რო თქვა კურიოზულ ფორმებს. ერთი კითხვას თქვენთან სხვებთან უკაცრავად, მაგრამ ახლა მთელი აჟიოტაჟი ამკვდარი კვირას ეკა კვესტაძესთან ზურაბ ნოღაიძის მიერ თქული ერთი ფრაზის გამო, ფრაზასთან დაკავშირებით, რომ თუ რუსული ტანკები შემოვიდნენ პირველ რიგში ხელისუფლებას, ხელისუფლების შესვლაზე ვიზრუნებთ მიხეილ სააკაშვილის და შემდეგ მივხვდეთ იმ ტანკებს. თქვენს რაღაც ეს საქართველოსის და არა მარტო საქართველოსის მთელი მსოფლიოსათვის აი ეს ერთად ორი ფაქტორი ნამდვილად საშიშია სააკაშვილს ყოველთვის შეუძლია გაემეოროს რაიმე ავანტურა და პროვოკაცია რომელიც საქართველოს დაუჯდება უკვე ძალიან ძვირად ახლა ძნელია წარმოიდგინო იმაზე ძვირი რა უნდა იყოს რაც დაგვიჯდა აგვისტო მაგრამ შეიძლება ეს მოხდეს და ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ეს და მხოლოდ ამას გულისხმობდა ცხადია მიხეილ სააკაშვილმა საგანგებოდ გაგზავნა მოსკოვში თემურ ალასანიაო მისი მისტიური ბიძა საკუთარი მისტიური ბიძაო იმისთვის რომ რაღაც შეხვედრაზე შეეთანხმებინა მაგრამ უარით გამოისტუმრეს საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია და რამდენად ნამდვილია ეს ინფორმაცია თქვენ საიდან გაქვთ შეგვიძლია ინფორმაცია საიდან მაქვს იქიდან დაიწყებ საიდანაც ბატონმა პეტრემ დაიწყო მე გეტყვით ბატონო ალეკო რომ ჩვენ سلام كانت خدمات გააკეთებ და ბატონი ზურაბ ნოღაიძე და ბატონი პეტრე მამრაძე მანამდე შევქმნით კომისია საზოგადოებრივი კომისია და ეს საკითხები რაც ახლა ბატონმა ნოღაიძელმა გადაწყვიტა რომ გადაწყვიტოს ჩვენ დავსვით ეს საკითხები 2008 წლიდან დავიწყეთ ამ საკითხებზე მუშაობა سلام აქ განცხადებები კეთდებოდა ამ კონკრეტულ საკითხებზე ნამუშევარი გვაქვს რუსეთის საზოგადოებრივი პალატასთან და საკმაოდ ინტენსიურად ჩვენ ვიყავით რუსეთში ჩასული დელეგაციით, მათ შორის საპატრიარქოს დელეგაციაც იყო ჩვენთან და იქ დაისვა ზუსტად ეს საკითხები. მაშინ ეს არარეალური იყო და შემდგომ უკვე მედვედევთან ჩვენი შეხვედრის შედეგად ეს საკითხები პოზიტიურად იქნა განხილული რუსეთის პრეზიდენტის მხრიდან.
ეხლა რამდენიც გინდა ჩახვიდე არ ჩახვიდე პრეზიდენტმა განაცხადა ეს საკითხი გადაწყდება ოღონდ თამაში ჭირდება დრო და ნუ ეხლა თუ ვიღაც პოლიტიკური ქულების დაგროვება უნდა შეუძლია იაროს და განაცხადოს რომ საჰაერო მიმოსვლას აღადგენს იქ რაღაც ლარს გახსნის და ასე შემდეგ მაგრამ ეს არის კეთილინება რუსეთის პრეზიდენტის კონკრეტულად მედვედევის მან განაცხადა ეს და ამას ფორსირება თვითონ რუსები როცა ჩათვლიან მაშინ გააკეთებენ რამდენიცაც ანუ ჩახვიდე არ ჩამოხვიდე მნიშვნელობა არ აქვს ბახან პრეზიდენტმა მედვედევმა განაცხადა ეს გადაწყვეტა ლარსი გაიხსნა ძალიან მალე გაიხსნება საჰაერო მიმოსვლა აღდგება და ძალიან მალე ასევე პროდუქცია დაბრუნდება რუსულ ბაზარზე ქართულიდან ეს ახლა თუ იმას პოლიტიკური ამოცანები და დივიდენდები უნდა რომ მიიწეროს სიმან შეულებს ნოვაიდელი იბრალებს გუშინ ნუ მე არ ვიცი ხა ვინ იბრალებს და ვინ არ იბრალებს გუში ქრისტიან დემოკრატების გამოვიდნენ და თქვეს რომ საჰაერო მიმოსვლის ითხოვენ რუსეთმა რომ აღადგინოს საჰაერო მიმოსვლა და ეგრე ხვალე შეიძლება სააკაშვილი გამოვიდეს და თქვას საინფორმაციო საშუალებები ვინცაც მეც მიუშვერენ კამერას ისინი იტყვიან ახლა სააკაშვილი იტყვის ხვალე და გამოვა და იტყვის რომ ყველაფერი ჩვენ გავაკეთეთ ამდე ხანს ჩვენ რაზე ლაპარაკობთ როგორც ლარსი თქვა რომ ეს ლარსი ჩვენ აღვადგინეთ ესე იტყვის ხვალე როდესაც პროდუქცია გაიხსნება რომ ეს ჩვენ გავაკეთეთ და ასე იტყვის საჰაერო მიმოსვლა და მერწმუნეთ რომ ნოღაიდელის აქტიურობას გადაფარავს სახელმწიფო არხების აქტიურობა და ის ჟურნალისტები რომლებიც ადრე მიიჩნევდნენ რომ რუსეთში წასვლა იყო ეს რაღაცა წარმოუდგენელი და რაღაცა პირველები გამოვლენ იგივე ეკაკოსიტაძე და იტყვის აბა რა უნდა ექნაო ეს თამაში დარწმუნებული იყავენ ეხლა საიდან მაქვს ინფორმაცია ინფორმაცია მაქვს უშუალოდ რუსეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან რომ ალასანია სააკაშვილის დავალებით იყო დასული და მიიღო პასუხი რომ პუტინთან გაარკვეთ ეგ საკითხიო ანუ სადაც გააგზავნეს ხო მიხვდით და ეს ფაქტია უფრო მეცაც გეტყვით რუსეთის სპეც სამსახურებში არის ჯგუფი რომელიც სააკაშვილს ლობირებს დღემდე ეს არის სომხეთიდან ასე ვთქვათ ლობირებული სპეც სამსახურების ჯგუფი რომელიც ძალიან აქტიურად ლობირებენ სააკაშვილს და ნაციონალურ მოძრაობას დღემდე და მათ ცდილობენ მათ შენარჩუნება სამხელისუფლებაში. ნუ არის იქ სხვა ჯგუფი, რომელიც პირიქით ლობირებს სხვა ჯგუფს. და აი ამ ორივე მხრიდან ფაქტობრივად რომელია? რა მნიშვნელობა აქვს რომელია? მაგრამ არის ჯგუფი, რომელიც ამ საკითხებს აკეთებს და ცდილობს რომ ეს საკითხები გადაწყვეტოს. ეხლა რაც შეეხება თვითონ ჩვენს მიდგომას, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? თავარი ეგ არის, ხო? ჩვენ ჩვენი აზრით უნდა ჩამოვყალიბდეთ გასვაპირებთ რუსეთთან. რუსობა კავკასიის ბედი ახლა მოსკოვში. აი ახლა აღიხსნით მაგას, აი ზუსტად აქედან გამომდინარე აღიხსნით რაც გითხარით. რომ ხელისუფლებაც და ოპოზიციაც, ფათაშორის ოპოზიცია, არა ის ოპოზიცია, რომელიც ოპოზიციაში იყო სიტყვაზე პრევარდების რევოლუციის დროსაც და მერეც და არასოდეს ხელისუფლებაში არ ყოფილა. არამედ ოპოზიცია, რომელიც ხელისუფლებაში იყო. ჩვენ მე გვინდა ხაზი გაუსვა ამას. ბურჯანაძე, რომელიც იყო სააკაშვილის ასე თქვა უშუალოდ თანამებრძოლი, ვარდების რევოლუციის ასე თქვა ერთ-ერთი შემოქმედი და ნოღაიდელი, რომელიც იყო ამთავრობის ფინანსთა მინისტრი და რამათო ამთავრობის. ნუ სამთავრობისაც, არც ბურჯანაძე ყოფილა მართო ამთავრობის. ხო და მე ამას ვლაპარაკობ ზუსტად რომ რატო ხდება ეს? რუსეთი აჩვენებს ამით მესიჯს აგზავნის სოფლიოში. მე ყველას დაველაპარაკები სააკაშვილის გარდა. მე შემილია რომ კეთილი ნებით მე აღარ მჭირდება რომ საქართველოსთან დესტრუქცია, დაანგრევა, მისი აფხაზეთის სარტყმევა, ცხინვალის სარტყმევა. მე ვცდილობ ახლა რომ მოძებნო იქ კონსტრუქციული ადამიანები, გამოცდილი ხელისუფლებაში ვინც იყვნენ უკვე და მეტნაკლებად ნულოვანი შედეგი არაჩვენეს, რომ ესენი ესე თვლიან. მე კი არ თვლი ესე, ისინი თვლიან რუსეთი რა პოლიტიკას ატარებს, მე იმას გეუბნები. ამიტომ მე მჭირდება ეს ადამიანები, რომ სოფლიოს დავანახო, რომ ნოღაიდელის და ბურჯანაძეს თავისუფლად შეიძლება იყოს სააკაშვილის შემცვლელები. ერთი პრეზიდენტი, მეორე პრემიერ-მინისტრი თუ ერთი პარლამენტის თავმჯდომარე, მეორე პრემიერ-მინისტრი თუ მესამე ვიღაცა. ჩვენ არ გვეკითხებიან მათომალ ხას ხა? აი, ამაშია საქმე, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ აქამდე მიიყვანა საქმე, რომ სოფლიო საერთაშორისო საზოგადოება დააჯერა რომ ეს არის ხელისუფლება, რომელსაც არ შესწევს დამოუკიდებლად ქვეყანა მართოს. მოაწყო პროვოკაცია, რომელიც საფუძველზეც რუსეთს მუდმივად აქვს წვერში მისარტყმელი ნებისმიერი ოპონენტისთვის. ეუბნება, ჩვენ გეუბნებოდით, რომ ეს ხალხი ესეთები არიან, ცოტა ვერ არიან დალაგებულები. აი დაიჯერეთ, ხო ნახეთ რა ხდება.
ეს სოფლიო პოლიტიკაში რა ხდება ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ფაქტიურად მე ესე უგზნობ არც თქვენ ხედავთ თუ არა ამას რეალურად ინტერესი დაკარგა შეიძლება ეს სწორი რა თქმა მე არ იყოს მაგრამ რეალურ პოლიტიკას კავკასიაში ვეღარ ატარებს რუსეთმა აგვისტოს მოვლენები დაანახა ევროპასაც და ამერიკასაც რომ მუშტით გადაწყვიტა აქ სიტუაცია და ვერავინ ვერ დაგვეხმარა მათ იმ დროს კი როცა ბუში იყო ასე ვთქვათ პრეზიდენტი ეხლა როცა ობამა და ყოველ დღე გაიძახეს რომ რუსეთთან გადატვირთვა უნდა მოახდინოთ იმიტომ რომ ავღანეთის პრობლემა აქვს ერაყის პრობლემა აქვს ირანის პრობლემა აქვს და რუსეთის მხარდაჭერა უნდა ამტოლზეზეს ეხლა მით უმეტეს სხვა სიტუაცია ეხლა უსმენდი წამოსვლის წინ გია ბარამიძეს ბარამიძე ამბობს რომ ჩვენ ნატოში აუცილებლად მიგვიღებენ ნეტარიანე არ მორწმუნება რა ამ შემთხვევაში როგორ მიგვიღებენ როცა ელემენტარულად საფრანგეთი და გერმანია არასოდეს არ დაუჭერ საქართველოს მიღებას ნატოში მხარს როგორ მიგვიღებენ ამიტომ მე არა ვარ ეს რა ქვია მე ამიტომ ეხლა პრორუსული ვინმე იყოს არა ჩვენ უნდა ვიყოთ პროქართველები თავარი არის ჩვენთვის პროქართველობა და მე მინდა ისტორიიდან გავახსენოთ მაგალითად რომ ქართველი მეფეები მათ შორის წმინდა მეფეებიც ლუარსაბიც და არჩილიც როცა სამშობლოს ჭირდებოდა მიდიოდნენ და სამწუხაროდ თავმოკვეთილებიც ბრუნდებოდნენ მაგრამ სამშობლო რო გადაერჩინა აციოკებისაგან არა აციოკებისაგან რო გადაერჩინა სამშობლო ზუსტად ამას აკეთებდნენ და მე უბრალოდ კითხვა მაინტერესებს რატო არის რომ ტერთან ლაპარაკი და დიპლომატია მოგონილია დიპლომატები საუბრით შეიძლება ხო იყო ესეთი პოლიტიკოსი ტალეირანი რომელმაც დიპლომატიის გზით დაიბრუნა ტერიტორიები ვერსალის მოლაპარაკების დროს და გერმანია თვითონ არის მაგალითი ამის გერმანია იყო გაყოფილი ორ ნაწილად საბჭოთა ბლოკის და დასავლეთის ბლოკის და დიპლომატიით ამ ხალხმა მოახერხა ის რომ გაერთიანოს ლარსის გახსნას მიესალმა თქვენ ამას ხო მე ლარსის გახსნა ხო რომელ ტერიტორიები დაიბრუნა ტალეირანის დროს საფრანგეთ რომელ ტერიტორიები დაიბრუნა რომელიც ხონდა დაკარგული ლოტარინგია და ეს არა შენ ჯირმა და არა არა ეგრე ნუ ისევ ამ მოლაპარაკების დროს მოხდა ესეთი ესა არა ტალეირანი რამდენადაც მახსოვს მაშინ პირიქით დაკარგა საფრანგეთმა ხო ნუ ეს არის ვენის კონგრესის დროს კარგი ვენის არა ვერსალის აჰა კარგი არა არა ვენის კონგრესის დროს ზუსტად ვერსალის ხო იყო კარგი ეს არა ლარსის გახსნას ატომი ესალმები თვითონაც ბევრი გახსნა თუნდაც სტეფანცმენის მოსახლეობაში ამასთან დაკავშირებით შეშფოთებაა პირიქით გონია მე რომ შეშფოთება არ არის მე ვიცი რომ იქ არის პირიქით სიხარული იმ შემთხვევაში თუ რა თქმა უნდა მათ მიეცემა თავისუფლად გადასვლის საშუალება რუსეთში. ამ შემთხვევაში იქნება. ეს თუ ეხლა დაკეტილი იქნება და მარტო სომხურმა ტვირთვაი არა და ჩვენთვის შემდეგი ნაბიჯი არ იქნა სავიზო რეჟიმის გამარტივება, რა თქმა უნდა შესაძლებელია. მაგრამ ლარსის გახსნა არის კომუნიკაციის აღდგენა, ხო? კომუნიკაციის აღდგენა საქართველოს ჭირდება თუნდაც იმისთვის, რომ თავის პროდუქცია გაიტანოს. მაგრამ შემდგომი ნაბიჯი ბუნებრივი არის პროდუქციის გატანა და შემდგომი ნაბიჯი არის სამშო რეჟიმის გამარტივება. გასაგები. ბატონ გუბას იცით რა ზოფიქრობთ? თქვენ ჯვარი წერიათ და გუბას მეფე რომ მოგვიკლეს დასავლეთ საქართველოში. ხო, თქვენ ტრანზიტს სუმა ხომ როცა გიგახსენა ჩემ საშინელი პროტესტი გამიჩნდა ბავშვობიდან. იქ იყო აიეტი და ფარტაძი ცნობილი ნუ ბერძნულ წყაროებში შემონახული სიტყვა ორი დიდებული რაღაცა ორატორული მაგრამ ორივე ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი და არ მოხდები ისე ვერ მეტყველებენ ხო ისე ვერ მეტყველებენ მაგრამ დაახლოებით ისე აზროვნებენ რომ ვერც ისე იქაც ხომ ასეა რომ სპარსეთი გვინდა რომელმაც არ მოგვიკლა მეფე თუ ბიზანტია რომელმაც მეფე კი მოგვიკლა მაგრამ ერთ მორწმუნეა და ბოლო-ბოლო იფიქრეს თუ ცოტა იფიქრეს თუ ბევრი ისევ ეს ბიზანტია გვინდაო და ოღონდ იოანესები ის დაიწიონა რატომ გვიდგას სულ ახლა ისტორიაში გარკვეულ ჩახედული კაცი ხარ. სულ ეს არჩევანი რომ ხა ამასთან ვიყოთ თუ იმასთან ვიყოთ, იმასთან ვიყოთ თუ ამასთან ვიყოთ. მე რო კაც მომკითხოს ერთი იყო დავით აღმაშენებელი, ვინც ვარო მე ჩემი თავის იმედი უნდა მქონდესო და გიორგი წვიმოვა. ხო, გიორგი წვიმოვა და ერეკლე მეორის პირველი მეფობის მეფობის პირველი ხანა იყო და მე ხელი ჩაიქნია და ქევიცით როგორი ტრაქტატებიც მივიღეთ და რატომ ხდება? ახლაც ამ არჩევანის წინაშე ვართ, რა, აჰა, ამერიკაზე ხელი ჩავიქნეთ, აა მაგათგან არაფერი გამო, არ დაგვეხმარენ არაფერში, ეს ხო არის რაღაც ხალხური განწყობა არის ახლა, რამდენიც არ უნდა არავიცახოთ და აი მოდი ახლა ისევ ეს ჩვენი ერთმორწმუნე რუსეთი. აა არის თუ ახლა მე და ხალხს იმ ხალხს ვინც მე მესაუბრება ხოლმე გადაჭარბებულად მიგვაჭი. სალამდე პასუხს გაგცემთ, მე უბრალოდ ერთი შეკითხვა მაქვს, მაინტერესებს ნამდვილად ბატონ პეტრესთან. აი როცა არის საუბარი რომ აი ნოვაიდელი წავიდა მოსკოვში და ახლა უნდა აღდგეს ფრენა რუსეთსა და საქართველოს შორის პროდუქცია უნდა შევიდეს. მაინტერესებს პროცედურა.
خیلی اون دم وقت روز با تو منو غایدم ما از تا اون میری آب دیگه با کاموریت خوریه آره ورگاوی دیو بر مطلع کی دیر خوگی خسند این وقت ما این پروژه رو برو گرفت وقت ما روسولی خریده نوایدن شد اپنر رو این اون دم آب دیگه سکتولی پروductش توش روسولی بازاری دا خیلی سموتارس زورم نوایدن چونم خریدن دا را شاخص بازار مادگنر لیتورا این را لگیتی ماتسیتا آرمیس مندی تال بتا گاهی میآورد سیگی رگود صحیح رو میسلام اصلیش شد خویتا. پدرم رگود صحیح رو میسلام اصلیش شد خویتا. آسه پروductی. پدرم پدرم نشپارم نشپیت. استاتوسی نشپسی می‌انترسه. ای کیسی تماس دارید؟ فقط نم اتصالات. رگود صحیح رو میسلام اصلیش شد خویتا. ایسه چهای پروductی از گاز سولا. روسیچی روسات ما شد خودت سام خریدات. آمشن تو اشی سکارت فوس خیلی سوکل بیس ار اپوزیسیون پارتیس. خیلی خوب است، تا خوب است. هرکی از یه هر. امی تو نوعی داری اخس نیست مات. تو از ساخت گیبا، از کارگیا، کارتفری خالقی است ویز دو ارتیار تابی ساد ویز. خود هستاری. می‌توانم صدایی بگم. نوعی داری که پریمیر مینیستری رو چه کارتول پروductی شسلا ایک زلا ماشین دار. اساتی انرژیول پروتست می‌کنم ماشین آگامی گیره دوست. مگر ما ماست اول. آماده انرژیول. آماده شنگ. خو آب چن آگامی گیره. گذشتم. از سبزی باز همیشه سخت نبوده. آب شیل. خو رگور چه از هر ویت سخت. نقل می‌کنم از دیگر با ماکس شیدا کولوارو تیتر تند کارشیه بیفگرام. اما سالبات خویک نبا سالباری چه از گذاشته میشه خر اچه خب تویشه کی خواست؟ اسی که قبلا توی ساکرتولوس استوریش چه قبلا توی بیزار دارچیوانیس گفته با خاندا خان گاموگدیودا خاندا خان آگاموگدیودا خاندا خان سورات خورتیلودا خاندا خان آخورتیلودا سورات مگرام ساکرتولوس استوریش یاریس آسایشان خوبی بود. تا کارتول با سازگاری بام شیگنیت خوب نشیگنیت خیلی سوپل با مات. آقای دانگاون دیناره، یه گز گلاد پتی لبرم مودی داور نبود. تا گاره تیر بیستایی، تا ایت کوت شیگنی دان، خوب نشاورد زن بیت، خوب زداق نبیت. یزات شرکنی لیقوت خواد یکی به تا ایت از درست. تا سال ساکت لیق خو، پاکتی ولت رو مرسات. اگر توی نبیسام فکریبی نه کنترل لبدا، رپورم بی، سریوزل رپورم بی. نه داشتن دک نل نلا، آپی سبا. کانتاوی سپلبا کارتول تریتوری بیشتر میرته بذارش شم بگ. سپتاشویش کلاه زارمته بوده تیز گانا خورتیلیز گتن خوبه بی تاوی تاماشین نبرم داد میوگی پرینولی. سخاشن خو امی نقل باد ویتی سپاسکیت خو وقتان گرگاسلیس مواد زوربا. مگرام زالیا ساینترسو چون تیز نقل باد سنوبلیا کارسمان نبیسه بک ایبری سام کسه بک اوت سام زالیا. ارمات ابتدا زنده صورت هات زنده سه سگارو پلیک آخر اچه خب ادروان دلو باس ایستوری از اوقات کامه اوربا اون تارا اصلیس آلبا آرا پری 80% تارمه اورده با گاز خوبه باری سخو از دمت ساوبونه سالا بیسمیر سخو ساوبونه شوریس گانوی ساوبونه شوریس کلوبالیزاسی از بهوری خیپاته بیاکس مگر بهوری کارگی پیش باد ساوبس مگر شد کارگی پیش باد رو کامنیکاسیو بیترس کاتسلم تو فرم چی درو آدمو خرخ بوله، اینفورماسیه بس میره با کاتسلم تابیلات خدبا. درست چهاری سادگیلی تو آدمی از خوری ارگا کاخد کاخد نیلی چهارزه چهاری سادگیلی نقل باتارس. آنو تخویلیت. دیت خاص ورگامو که با ورد ساکوتار تازه ورد سازگار بس. پنفلی روم. تو وامبوب ترام گاوما تلویلی بهوری سیربیلی واشنگتنشی موسکوشی بهوری سیربیلی راسابیت زنی آموز می‌برگاهی دیس تو ساکرتولوش دموکراتی آراریس اسیسی برالی اس ارتش آمریکا لیز برالی ارتش روسیه لیز برالی دا ارتش می‌تونه دست ماسونه لیز برالی آراریس وگرنه زلیا خشیده گاییه ایتی رامیست قامیده جوی پس میگو برو چون ما پاتیه ترام اگرام سیسوله لبیتاور تیسه دگاو کارتولی، پلیتیکوری سپتریس میشنلوان ناتیمی دا سامسون خرود ما پاتیه تاسه، کارتولی سازگاری بیش میشنلوان نات. ایسپ سیسوله لبیت آورد تا کار. سرل، آرراسوری میمارتوله ببیت میدیش چون نیکنده بود. میگید میتونه ترامس، چون که آن ساکس پریبلمه بیش اوریج گوپی. ایرلی گوپیاریس رومرس افتخش چون آرام نرگاله گوتسپتیپس گاره دنگاله گوتسپتاور سامسون خرود اش چون تویس. اگر مثل چونی برالیا،
იმიტომ რომ დელეგირება ამ პრობლემების განაცხადისა ჩვენ გადავეცით ქვეყნის საზღვრებს გარეთ, ამერიკა იქნება ეს, ევროპა იქნება თუ აგერ ახლა რუსეთი ამ ოდაში. Და არის პრობლემების მეორე ნაწილი, რომლის განაცხადას ჩვენ არც არავინ არ მიწყობს ხელს, მაგრამ არც არავინ არ გვიშლის ხელს. Და მე რომ მკითხოთ, თუ დავიწყებთ მეორე ნაწილის მოგვარებით, ჩვენ ამ საშუალება გვაქვს. მათავარ დარწმუნებული რომ ძალიან მალე პირველი ჯგუფის პრობლემების გადაწყვეტაშიც ჩვენ დაგვალებებენ თავს. რაზგულისხმობ, მაგალითად. რეალური თვითმმართველობა ქვეყანაში რო არ არსებობს, ეს არ არის არავის ბრალი, ესა ჩვენი ბრალი, ქართული საზოგადოების. სასამართლო რო არ აგვაქვს, ეს არის ჩვენი ბრალი, არავის ბრალი არ არის გარედან. იგივე სოფლის მეურნეობა, რომელიც არის განადგურებული დღეს. აი ელემენტარულად დღეს გადით ახ ბაზარში და ქართულ პროდუქტს ადმე თუ ნახავ. ეს არავის ბრალი არ არის. არავის არ დაუვალებს, შეიძლება ვიღაცამ რეკომენდაცია კი გაგვიწია ამ ხელისუფლებას, მაგრამ ეს შენზეა დამოკიდებული, არავის არ დაუვალებია, რომ ქართული პროდუქტი მოსპეთ ქართული ბაზარი. ბაზარზე უარი თქვით და შემოუშვით სხვა უცხო ჯანმრთელობისთვის და გენეტიკისთვის ძალიან სახიფათო პროდუქტი. დავალებოთ რა რუსეთის ბაზარზე საუბარს თავი რა, ჩვენ ამ დიდ მასშტაბებს შევეშოთ რა, ქართული ბაზარი არის გაჯერებული ქართული პროდუქტით. და მეცაც შეიძლება გითხრათ, აი რო გახსნას დღეს ბაზარი რუსეთმა და ჯერ ერთი ბაზრის გახსნა ასე არ ხდება, იქ რო შეხვალ შენი სეგმენტი უკვე დაკავებული აქვს სხვას. ხო? რამე გვა აქვს გასატანი? კი, გვა. რა გვაქვს? ვინო, არა შემჭირმა რა, ქართული ღვინის ამბავი, მინერალური წყალი. ერთი წუთი. ის ერთი წუთი. საქართველოს რასაცაა? წყალი. ერთი წუთით რა. მე სხვა რამეს გეკითხო. რამეს ის ამოდის მიწიდან. წყალიც, ვენახით, ციტრუსით. საქართველოს რას აწარმოებს დღეს? აი ბაზრები უნდა მოვიპოვოთ. როგორი ბაზრები? სადარ ქართული ბაზარი მოპოვებული არის? 1000 მეტი დუქანი და რესტორანია თქვა. მაგაში გადავიდეთ, რომ არ ვიშლები რა, მე წუთი მე ვისაუბროთ ამაზე. 1000 დუქანი და რესტორანია თბილისში, შედით სადმე ნორმალურ ღვინოს უდავოთ. ქართულ ღვინოს. ეს გვაქვს ათვისებული, ჩვენ მოსახლეობას, ჩვენ თვითონ ყვება აქვს ჩვენი პროდუქტით. მე ისი თქმა მინდა, რატომ ვსაუბრობ ამაზე, რომ ქართული პოლიტიკა, საზოგადოებრივი ცხოვრება 90-95% აქცენტირებული არის საგარეო ორიენტირებს. საშინაო პოლიტიკაზე აღარ არის საუბარი. რა ჭირდება ქვეყანას შიგნით? აი აქ ჩვენს მიწაზე, საქართველოში, თბილისში, ქუთაისში, ბათუმში თუ ზუგდიდში, ამაზე საუბრები არ არის. ნიუსები, თქვა საინფორმაციო ნიუსები იწყება, ნოგაიძელი წავიდა იქ, ბურჯანაძე წავიდა იქ. ზოგი თვლის რომ მოღალატეა, ზოგი თვლის რომ თვალ ბოლომდე მოღალატე არ არის, ზოგი თვლის რომ პირიქით პატრიოტები არიან. ამ ქვეყნის შიგნით რა ხდება, ვინმეს გვაინტერესებს? შენდება ეს ქვეყანა? წინ მივდივართ? აი ძვირფასო მეგობრებო, ტელემაყურებლებსაც მოგმართავ ხო? აი რამეს ვაკეთებთ რა? დღევანდელი დღე გუშინდელს რაიმეთი ჯობია ჩვენს პირად ცხოვრებაში, საზოგადო ცხოვრებაში? რაიმეს აკეთებს საქართველოს? აქვს რამე სვლა? ეს არის მე გეუბნებით რა, ჩემთვის პირადად გუბა სანიკიძისთვის და ამ შემთხვევაში მე ეროვნული ფორუმის პოზიციასაც გამოვხატავ და ალბათ კიდევ ჩვენი საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილის. ეს არის უყველაფერი სისულელეები და ყურადღების გადატანა. არის სხვადასხვა მოსაზრებები ნოღაიდელზე, ბურჯანაძეზე. არის ზოგი ამბობს, რომ არის მოღალატე. მე მაგალითად ახლა არ ვიკითხავდი ამ საქმეს. ხალხი მაშინ იქნა დაშვებული ჩემთვის, როცა მაგალითად ქალბატონი ნინო ბურჯანაძე იყო პარლამენტის თავმჯდომარე და სამხრეთ რუსეთის აღდგენა მოხდა. მაშინ არავის არ მოუღია ამაზე ხმა. ხალხი სტოლფასი იყო ის, რომ ქართული ქონება განიავდა ზურაბ ნოღაიძელის პრემიერ-მინისტრობის დროს და მე მაპატია დაარმჯერა რა სამლეების ასე ხშირად და მასობრივად პავლეთ გადაქცევის რა. ის 2000 წლის წინ მოხდა და სასწაული იყო ისა. არმჯერა მე. მე მეცაც გეტყვით. თქვენ თქვით გადაცემის დასაწყისში ბატონო ალიკო, რომ აი მორალურ მხარეს დავალებოთ თავი. ვერ დავალებებთ თავს მორალურ. იქით იყოს მეთქი. ხო, არა სწორი თქვი შე როგორც მშრალი თქვა კონსტატაცია, მაგრამ მორალურ მხარეს ჩემთვის განამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. პირადად ერთი კერძო ადამიანისთვის, ამ ქვეყნის მოქალაქისთვის.
სიმართლეს ლაპარაკი კი არ არის დღეს თავად. ვინ ლაპარაკობს ამ სიმართლეს ამას აქვს მნიშვნელობა. მე არ ვჯერა ასეთი მეტამორფოზებს. მე დამისახელეთ ამ ადამიანებს, აი იგივე ბატონ პეტრეს ვეკითხებ. ბატონ პეტრე, თქვენ იყავით ამ ხელისუფლების შემადგენელი ნაწილი იყავით, ამ ხელისუფლებაში იყავით. როდის მიხვდით, რომ ეს ხელისუფლება ანტიქართული იყო? აი რამ გადაგაწყვეტია თქვენ ეს? ძალიან მაინტერესებს. ინტერვიუს იყავს. არა, არა, ერთიწუთი. არა, ინტერვიუს არ ვიღებ. სხვა რამეს ვაკეთებ, რა. შეიძლება დავიწყოთ. დიახ. აი ეს არის ჩემი პოზიცია. ძალიან მაინტერესებს თქვენ და ზურაბ ნოღაიძელი როდის მიხვდით, რომ სააკაშვილი არის ანტიქართული ხელისუფლება? შეიძლება, ხო? მინდა გითხრათ, რომ პირველი წლები იყო მართლაც საოცარი წინსვლის წლები. არსებობს კონკრეტული ფაქტები და ციფრები, რომელსაც ვერავინ ვერ უარყოფს. ეს არის ეკონომიკის ზრდა, რეკორდული ზრდა, ამაზე მეტი ტემპი არ შეიძლებოდა, გამოიწვევდა ჩამოშლას ეკონომიკისას. ეს არის საგარეო ინვესტიციების მოზიდვა რეკორდული, რის გარაშემ ვერ დადგება ფეხზე ეკონომიკა. ეს აღიარებული იყო როგორც შიგნით, ისე გარეთ, მათ შორის იმით, რომ აღიარეს ნოღაიძელი მსოფლიო ბანკში ყველაზე ეფექტიან მინისტრად, პრემიერ-მინისტრად მოიხსენებათ და იყო პრობლემები. ამ პრობლემებს არაერთხელ მსეულია. პრობლემებმა თავი იჩინა მთელი თავისი მასშტაბით 2007 წელს 7 ნოემბერს მოიხსენებათ. ამის შემდეგ როგორ? პეტრე, 2 ნოემბერს. 2 ნოემბერს თქვენმა პრობლემებმა იჩინა თავი და 2 ნოემბერს ხალხის პრობლემებმა იჩინა. ნოემბერს ვამბობ. ნოემბერს ვამბობ, როცა იმედში რომ შევადგენ და ეს მნიშვნელოვანი სხვაობა არის. და დაარბიეს და ასე შემდეგ. პრობლემა ეს იჩინა თავი, იმიტომ რომ პირველი დღეებიდან მინდა ყველა მიცოდეს, აი ამ სტუდიაში მაქვს მოყოლილი ჟვანიას პრემიერობის დროს არსებობდა ტროიკა, რომელიც ღამეიჯდა პრეზიდენტთან, ამას ვიმეორებ, ეს მოყოლილი მაქვს 2 წლის წინათ, ხომ, რომელიც წვეთდა საკითხებს. მაშინ ეს ტროიკა, ეს დამკვიდრებული სიტყვა იყვნენ ოქროაშვილი, მერაბიშვილი, ადეიშვილი, ადეიშვილი და სააკაშვილთან არსებული ტროიკა. ჩიტა ამან იჩინა თავი. მე მინდა მიაქციოთ ყურადღება. ხვალი არის ხო ამ ჯგუფში? არა. არა და ჩემს თვალწინ გაუგია ხოლმე რაღაცეები დილით და მე ყველაფერს ისაფორმებდი რომ იცოდა, იმიტომ რომ გვეუბნებოდა. ეს არის პოსტრევოლუციური მდგომარეობა, ესეც უნდა დაალაგდეს, ამისთვის უნდა მიმუშაოთ. ამ დროს მოხდა ის საშინელი რამ, კატასტროფა 2004 წლის ცხინვალში დაპირისპირება და სისხლის ზღვა, რომელსაც ჩატეხა არსებული ხიდი. და ესეც უნდა ითქვას, მაგრამ 2007 წლის 7 ნოემბრის შემდეგ ბორბალი დატრიალდა უკან საშინელი სისტემით. ბატონო პეტრე, 7 ნოემბერს საგანგებო მდგომარეობას უნდა მოგვეძებნა, ხო გამოაცხადა თუ მე ეცერება ხალხს? ხოლო ქალაქ თბილისში რის შემდეგ? არა, არა, ეს რა მნიშვნელობა აქვს გამოაცხადა? დიდი, ძალიან დიდი. რის შემდეგ? აა, აქვს ამას. ფეს თუ მოწვეტინებთ. ბატონო. მე არასოდეს არ შეგაწვეტინებთ. ბატონო. აი ეს არის სხვაობა. ერთ-ერთი წავიდა კაცებთან, რაღაც დაბრუნებულა და ყველა მიცის, რომ ნოღაიძლის დროს მაგალითად 500 მილიონ დოლარს ლონდონის ბირჟაზე სესხს ვერ აიღებდნენ. ეს გამორიცხული იყო. არსებობდა ფინანსური დისციპლინა. დანარჩენ სესხებს და ვალებს ჩაიხედა დღეს როგორი ვალი აქვს სახელმწიფოს. მე შეგახსენებთ უბრალოდ ამას, 12.5% ზრდა ეკონომიკის 2007 წელს, 2.8% 2008 წელს და -5% შემცირება პირველი შემთხვევაა 95 წლის შემდეგ, 95 წლის შემდეგ პირველი შემთხვევაა 95 წლის შემდეგ პოსტორეთ. კლება ეკონომიკისა შარშა. აი ეს მიექანება დღეს ჩვენი ქვეყანა. ეს აბსოლუტურად ცხადია, ყველაფერს ასახულია ყველა საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაციის შეფასებაში და კიდევ ბირთვი ადამიანებისა ვინც დღეს ხელისუფლებაშია, იქსენ ამასობაში. კორუფციის სიმბოლოებად, ისაც სიმბოლოებად, რომ ხალხი გეუბნება შეხვედრაზე. იგივე ლევან მამალაძე იქნება თუ კახათარიანზე რომელი გავიხსენო, ლანდები არიან იმასთან შედარებით ძალზე აგებნები. არასოდეს. რა საინტერესო ხალხს ხდები? არგი რაც ერთხელ მე შევახედოთ მაგ ხალხს. თქვენ წამოგზავნა. ხა ბატონო, თქვენ რას ფიქრობთ მოსკოვში ოპოზიციონერთა ვიზიტებზე და შემოთავაზების შემთხვევაში ნუ ახლა ასე დადგა საქმე, რომ უნდა კითხო პოლიტიკოსებს, ორი ორნაწილად იყოფიან. არა, სამად. უკვე ვინც იყო მოსკოვში, ვინც ემზადება მოსკოვში წასასვლელად და ვინც არ ვიცი. თქვენ რა ფიქრობთ? საჭიროა თუ არა ოპოზიციონერ პოლიტიკოსი? არც და არ არის ისტორია, იმიტომ რომ იცით ჩვენი პასუხი და პოზიცია ამასთან დაკავშირებით. ჩვენ
ამ კითხვაზე ძალიან პირდაპირი პასუხი გავეცეთ სულ რამოდენიმე დღის წინ, როდესაც პირველად დაგვისვეს ეს შეკითხვა, რომ დიახ, ჩვენ წავალთ მოსკოვში ძალიან მალე, როდესაც ვიქნებით ხელისუფლებაში. Და დაველაპარაკებით რუსებს როგორც ხელისუფლება. Მაგრამ არავითარი ადგილი, როლი, ფუნქცია არ აქვს იქ ოპოზიციის ლიდერების სიახლოვეს. Როდესაც რომ არსებობდეს თეორიული, თეორიულადაც კი რომ არსებობდეს პოლიტიკურ სპექტრში, მე ხელისუფლებაზე არ ვლაპარაკობ რუსეთს. დემოკრატიის პატარა სეგმენტი მაინც ამ წუთას დუმაში ერთი დეპუტატიც კი არ არის იმ დემოკრატიული ოპოზიციიდან, რომელიც წინა დუმაში პატარა სეგმენტით მაინც იყო წარმოდგენილი. მაგრამ დღეს იქ არ არსებობენ პოლიტიკური ძალები, რომელთანაც რაიმეზე ლაპარაკი შეიძლება. ეს არ არის პოლიტიკური ძალების და განსაკუთრებით ოპოზიციის საკეთებელი საქმე. მას არაფრის კეთება არ შეუძლია, გარდა იმისა, რაც ქვეცნობიერად ხომ ცდილობს მუშაობს. როდესაც ბევრჯერ გაუმეორებ ადამიანს ერთსა და იმავე შეკითხვას, მე წამოგწდება ხოლმე, აღიარა კიდეც ოღაიდელმა ეკა კონსტანტესთან ეთერში. აი ეს არის ერთადერთი საქმე, რისთვისაც შეიძლება იაროს ოპოზიციამ, ოპოზიციის წარმომადგენელმა მოსკოვში. მთელი პრობლემა იმაში არის, რომ და ყველა სამწუხარო და მეგობარს აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ეს დისკუსია, რომელიც დღეს ქვეყანაში მიმდინარეობს და მთავარ თემად იქცა, გახდა დომინანტი და ექსკლუზიური დისკუსია, რომელიც რა თქმა უნდა ხელისუფლებისთვის ყველაზე მომგებიანი და კომფორტული. მისი ამოცანა და ოცნება იყო, რომ სრულიად ქართული ოპოზიციისთვის, ისე როგორც 7 ნოემბერს ბატონ ნოღაიდელსაც მათ შორის და ქალბატონ ბურჯანაძესაც ჰქონდათ მცდელობა ნოემბრის დღეებში და მე შეგნებულად ვთქვი, რომ ყველაფერი ეს 2 ნოემბერს მოხდა სინამდვილეში და არა 7 ნოემბერს. 7 ნოემბერს ხელისუფლების ნერვების მტყუნების დღე იყო, თორემ სინამდვილეში ყველაფერი 2 ნოემბერს მოხდა. და ნოღაიდელიც იმ კამპანიის ნაწილი იყო, მათ შორის პირდაპირ საეთერო გამოსვლებითაც, როდესაც მათ ჰქონდათ მცდელობა, რომ მთელი ოპოზიციისთვის პლუს ქართული საზოგადოებისთვის, რომელიც ქუჩაში იდგა, აიკერებინათ რუსული იარლიყი და ეთქვათ, რომ აგერ ჩვენ აქ ვართ ესეთი კარგები პროდასავლურები და აქ აკყვავს რუსული ოპოზიცია ხალხი, რომელსაც რუსები ფულს უხდიან და ასე შემდეგ. იგივე ამოცანა ჰქონდა დღესაც ხელისუფლებას. მაგრამ როგორც ყოველთვის მათ ვიგონურებას საზღვრები არ აქვს და ამ შემთხვევაშიც ეს კარგად გამოჩნდა, არ ვიცი რატომ ჰქონდათ მათ ამისი მოლოდინები, თუმცა ვფიქრობ, რომ პროცესი კარგია, რომელიც დაიწყო თქვენ ეთერის კარგი სიტყვებით დაიწყეთ, ხო ისაოცრება მოხდა ის, რაც ვერასდროს წარმოედგინა ამ ქვეყანაში ალბათ ვერავის. დიდი ლუსტრაცია მიმდინარეობს ქვეყანაში, ეს მხოლოდ კარგია, ეს წაადგება პოლიტიკურ პროცესს საქართველოში, ფსევდო ამბები თავდება ქვეყანაში და ყველაფერი ნათელია. მე არავის არასოდეს არ უწოდებ მოღალატეს და რაღაც ესეთ სიტყვებს, ეს არ არის ჩემს ლექსიკაში, მაგრამ ქართული საზოგადოებისთვის უნდა იყოს სრულიად ნათელი. ვის რა არჩევანი აქვს, ვინ რა გზაზე დგას, ვინ რას თავაზობს ჩვენს ქვეყანას. და აქ არჩევანი არის ძალიან მარტივი. ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელიც ომობანას ეთამაშება რუსეთს, სრულიად უპასუხისმგებლო ხელისუფლება, რომელსაც კატასტროფა, რომელსაც ერთი კატასტროფა 2, 3, 4, 5, 6 წლის განმავლობაში აწუნია ქვეყანას, ნუ აგვისტო ყველაზე უფრო მძიმე. და რომელიც კიდევ ახალი კატასტროფისკენ მიაქანებს ქვეყანას. და მეორე მხრივ ჩვენ ყავს ოპოზიციაში ნაწილი, რომელიც ომობანას არ თამაშობს, მაგრამ ხმობას თავაზობს რუსეთს. ამიტომ ეს არჩევანი არის სრულიად ნათელი და ქვეყანაში არიან ჯანსაღი პოლიტიკური ძალები, რომლებიც ხედავენ იმას, რისთვისაც 20 წელია იბრძვის ეს ქვეყანა და იბრძვის მთელი საქართველო. თავისუფალ ქვეყანას, თავისუფალ ქართულ სახელმწიფოს და ყველა სიტყვა მნიშვნელოვანია, თავისუფალ ქართულ სახელმწიფოს, სადაც ჩვენ პარტნიორული ურთიერთობები გვექნება ყველა ჩვენს მეგობართან და კორექტული, მაგრამ ძალიან პრინციპული ურთიერთობა გვექნება მტრებთან, მანამ სანამ ვართ ამ რეჟიმში. ახლა რამოდენიმე სიტყვა მინდა ვთქვა იმაზე, რაც ითქვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე თქვა. საქართველოში დღეს პოლიტიკური ცხოვრება და ეს ყოველთვის ესე იყო ისტორიულად, ხო? ორ ნაწილად შეგვიძლია გავყოფა. ეს არის სახელმწიფოს ჩამოყალიბება, რომელიც სამწუხაროდ არ მიმდინარეობს და პირიქით. და მეორე არის ჩვენი უსაფრთხოება, სადაც საგარეო პოლიტიკა არის მნიშვნელოვანი კომპონენტი. აი ეს ლაპარაკი იმის შესახებ, რომელმაც იმატა ქართულ ტელესივრცეში და დღეს აქაც იყო ამაზე საუბარი, რომ ჩვენ არავინ არ დაგვეხმარა, რომ აი ბატონი მალხაზი რასაც ამბობდა, უბრალოდ უფრო მეტად ინტერვიუში იყო ვიდრე დღეს ითქვა, რომ ჩვენი ბედი მოსკოვში წლება, ვაშინგტონში აღარ წყდება კავკასიის ბედი. მე ამას აბსოლუტურად არ ვეთანხმები, არც პირველ ნაწილს და არც მეორე ნაწილს. ჩვენ ერთი არავინ არ მიგვატოვა. და არ არის აუცილებელი და საჭირო ამ ტყუილის და არასწორი ამბის ტირაჟირება. რას ნიშნავს მიგვატოვა?
وين مستو مولوديني كوندارو ماك خا امريكاليان فرانك جارسكاتسبي تشاموويدونن دا تشسماغيرات يبرزولوبدنن نو ماشين بوديشتو ختي ماغرام اس ادميانيبس فانتازيس ناقوفيا اماس تشون ارزروس اراوين ارس تشقيريبيا دا ارس اميسي مولوديني ساغونيبازي مقوف ادميان سارشيليبودا كونود ماغرام ايس روم 12 اغسطس سابدولو موكمدنوبيس شتخدا يقو ستورد ايمي شدغيرو ستوردات روم ار ميغواتوبس სწორედაც რომ ჩვენს გერჩი დადგა დასავლეთი, ჩვენს გერჩი დადგა, ნუ იმ შემთხვევაში სარკოზის სახით ევროკავშირი, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ადამიანები აღარ მომკვდარიყვნენ, ღია საომარი მოქმედებები შეჩერებულიყო და რაღაცა სხვა რეჟიმში გადასულიყო ის ურთიერთობები, რომელიც თოფის და ტანკის რეჟიმში იყო, ხო? ეს იყო ყველაზე მაქსიმუმი მხარდაჭერის, რომელიც ჩვენ იმ მომენტში ომის დროს შეგვეძლო მიგო. ამის შემდეგ ყოველი დღე ყოველი ეთერი, რომელიც ამ თემას რაიმე ფორმით ეძღვნება, დასავლეთის ლიდერების მხრიდან. მათ შორის ის ყმაგაღებული და არასწორად მიწოდებული ქართული საზოგადოებისთვის და ინტერპრეტირებული გადატვირთვის პოლიტიკაც. ემსახურება იმას, რომ ყველა ცალსახად ხაზგასმით ყველა შეხვედრაზე ამბობს. დიახ, ავღანეთი, ირანი და ასე შემდეგ მნიშვნელოვანია დასავლეთისთვის, მაგრამ ყველა ამ შეხვედრაზე. ცალსახად არის ნათქვამი, რომ ისინი რუსეთისგან ითხოვენ უპირობოდ და ბურჯანაძის თანამონაწილეობით 6-დან ბევრი წლის განმავლობაში სახელმწიფოს კი არაშენებდა ჩანასახებსაც კი ანგრევდა იმისი რაც არსებობდა ამ ქვეყანაში სწორედ ამის გამო ჩვენი პარტნიორები ვერ არიან ისეთი თამამნი და ძლიერნი ჩვენი სახელით და ჩვენთვის ლაპარაკში როგორც იქნებოდნენ იმ შემთხვევაში საქართველოს რომ მართლაც იყოს დემოკრატიული შემდგარი სახელმწიფო და ეს პრობლემა რა თქმა უნდა გვაქვს ეს პრობლემა რა თქმა უნდა ჩვენი მოსაგვარებელია ჩვენი საზრუნავია დემოკრატიული პროცესი თუ არ გამყარდა საქართველოში, ვერავინ ჩვენ ვერ დაგვიცავს იმ მასშტაბით და იმ ფორმატით, როგორც ჩვენ ეს გვინდა და წარმოგვიდგენია და სუფრებზე საზღვრებში, როგორც ვამბობთ. და ორი სიტყვა კიდევ კი, ორი სიტყვა ლარსთან და ამ ამბებთან დაკავშირებით, ხო? მაგალითად ეთერში ისმის ეს ფრაზა: ჩვენ უნდა აღვადგინოთ დიპლომატიური ურთიერთობა რუსეთთან. კარგია რომ გაიხსნა ლარსის საბაჟო. აუცილებლად უნდა აღდგეს საჰაერო მიმოსვლა. ეს არის უთავმოყვარეო სახელმწიფოს განცხადებები. ხელისუფლების მხრიდანაც, რომელიც ამბობს საოცარ ფრაზას, ჩვენ არ ჩანს დაგვიკეტია, იმად დაკეტეს. ამიტომ უნდა გახსნან, უნდა დაკეტილი ამყოფონ. საოცრებაა და სუბოლო მაგალითი, როგორ იქცევა თავმოყვარე სახელმწიფო რა. არაფერი გადაწყვეტილება არ მიუღიათ ჯერ ამერიკის კონგრესში. ერთმა კომიტეტმა რაღაცა აზრი გამოთქვა, რომელიც სავარაუდოდ და დიდი ალბათობით კონგრესში არ დამტკიცდება. გენოციდთან დაკავშირებული გულის ხო და თურქეთმა ელჩი გაიწვია ამერიკის შეერთებული შტატებიდან მისი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი პარტნიორი ქვეყნიდან საერთოდ არაფერი არ მომხდარა ჯერ არაფერი მნიშვნელოვანი არ მომხდარა და არანაირი გადაწყვეტილება არ ყოფილა მიღებული მაგრამ თეორიული დაშვებაც კი იმის რომ მისი ნაციონალური ინტერესები შეიძლება საფრთხის ქვეშ დადგეს საკმარისი გახდა თურქეთისთვის იმაში რომ ყველაზე მთავარი საერთაშორისო პარტნიორი ყველაზე დიდი მეგობარი და ყველაზე დიდი ლობისტი თურქეთის ქვეყნიდან ამერიკის შეერთებული შტატებიდან ელჩი გამოეწვია კონსულტაციებისთვის და ჩვენ ამ დროს როგორც ხელისუფლება ასევე ყოფილი ხელისუფლება დღევანდელი ოპოზიცია გვეუბნება ანუ რავკნათ მოგვერია, ბაბა უნდა დაუძახოთ. ამიტომ უნდა აღვადგინოთ ლარსის გახსნა. იყო ყველაზე დიდი უპასუხისგებლო ქმედება. მე ხარ ოპოზიციას ვერ დავაბრალებ, მე ბუნებრივია, მაგრამ რაც ჩვენმა ხელისუფლებამ ჩაიდინა. ყველაზე უპასუხისგებლო ქმედება, იმიტომ რომ ყაზბეგში მოსახლეობას უხარია თუ არ უხარია, ეს სადავო საკითხია და მე სხვა ინფორმაცია მაქვს, კი. მაგრამ მოდით ამაზე ნუვიდავთ, თუმცა მე სრულიად სხვა ინფორმაცია მაქვს, მაგრამ ჩვენ არ დაგვაიწყდეს რომ ეს ის ტერიტორია ქვეყნის, რომელიც წლის 6 თვის განმავლობაში განარჩენ საქართველოს არის მოწყვეტილი. ეს ის ტერიტორია, რომელსაც ღიად საჯაროდ ბატონ მედვედევს განცხადება აქვს გაკეთებული კოკოიფთან ერთად ბრიფინგი იყო თუ არ ვიცი რაღაც ღონისძიებაზე, რომ საქართველოსაც გააჩნია ტერიტორიული ინტერესები რუსოს ხეობაზე. ეს არ უნდა დაგვიწყოს უბრალოდ ფაქტები, რომელიც ჩვენ მოსმენილი გვაქვს, რომელიც ვიცით, მაგრამ ამის მიუხედავად უპასუხისგებლო ხელისუფლებას ერთის მხრივ და მასზე არანაკლებ უპასუხისგებლო ნაწილს ოპოზიციის აქვს ოზა დაჭერილი, ახ ბატონო პეტრემ თქვა, რომ 2006-ში ჩვენ არ დაგვიკეტია, იმად დაკეტეს, რას ნიშნავს? ჩვენ არ დაგვიკეტია, იმად დაკეტეს. დღეს
تارگت خودیت خرا، خودیت خرا، تا مویگت مرتبسی مکتیز کن قبل کویراس. روز تابیولی سپیدا بیرفرشی، ات ساعت سادا ارمز دا خود زوده. مگزاور تا قبی اگزلب ساسیامونو سرپریزه. تاوزوف تاویز ار مگزاور با سیگوپتشی. کزلبا تو نیکالوری شانسی گایسن تو جول سیویلیزاسی است. تا دایسونو کراسا و سر قرار تمس. مگزاور با پیدا بیری چارتر بیاوی آرایسی. داوی کاوشیرتی. لئونیزیس اتخی. تلفنی تخرات خرا شویدی تخرات خرات خرا ات مزدت مرمدی آتی ساموسی مبزاور خا قلوبی چون داویت به دیالوگی روستتن ساکارتولوز گاسا ارتیانه بود چون اقوادگین خیتر مزولو رو تیرتو بیز چون اقوادگین تکرونومیکور کاوشیر بیز საქართველოს შემოწმებული პროდუქცია დავაბრუნებთ რუსეთის ბაზარზე, რომ ჩვენმა გლეხმა და ჩვენმა მეწარმემ შემოსავალი მიიღოს. ჩვენ გავაერთიანებთ საქართველოს. ჩაერთე მაგთიფიქსის ქსელში და ისარგებლე ყველა შემოთავაზებული უპირატესობით. არავით არის სააბონეტო. მაგთიფიქსიდან მაგთიფიქსზე საუბრობთ წუთში 2 თეთრად. მაგთიფიქსიდან ქალაქის ქსელებზე რეკავთ და გირეკავენ 4 თეთრად. მაგთიფიქსიდან მაგთისა და ბალის 2 მილიონზე მეტ აბონენტს უკავშირდებით წუთში 5 თეთრად. ხოლო ისინი წუთში 15 თეთრად დაგირეკავენ. ასე საუბრობს 2 მილიონზე მეტი აბონენტი საქართველოში. შემოგვიერთდით. მაგთიფიქსი. კავშირი ყველასთვის. კანონს ვბარიერ ჩვენ კლავ პირდაპირ ეთერში ვართ. ბატონო, ახლა სკენ მეტყოდი ციფას, მინდა ქავატონ ტინას უთხრა რომ მიტოვება შეიძლება არ არის უცხოეთ და მე საცეთქვია მიგვატოვეს მეთქი, მაგრამ ფაქტია რომ ვერანაირ ზემოქმედებას ვერ ახორციელებენ, ვერანაირი დასავლური სტრუქტურა რუსეთზე. და ბერკეტი არ აქვს ელემენტარულად რომ განახორციელონ ესეთი ზეწოლა. ფაქტი არის ის, რომ საერთაშორისო დამკვირვებლები გამოძევებულები არიან ყველა მხრიდან და ფაქტია ის, რომ ევროკავშირში, როგორც ჩვენი საინფორმაციო საშუალებები გადმოსცემენ, რომ რუსეთს აი დღე-დღეზე გარიცხავენ ევროსაბჭოდან, ესეთი მსგავსი ფაქტი არ ხდება. ასევე ფაქტია სხვა ფაქტებიც, რომელიც ჩამოთვლილად შორს დაგვიყვანს, მაგრამ მე უბრალოდ აქ თქვენ გაამახვილეთ ყურადღება 2 ნოემბერზე, 7 ნოემბერზე და არავინ არ ლაპარაკობთ 23 ნოემბერზე, რომელიც უბედურებად საქართველოს დაქცევა და გაუბედურება დაიწყო 23 ნოემბერიდან. მე როგორც ვიცი, რესპუბლიკური პარტია ერთ-ერთი ამაგდარი იყო ამ პროცესების, ხო და მე უბრალოდ მაინტერესებს პასუხისგებლობას თუ გზნობენ ის ხალხი, ვინც იყო ხელისუფლებაში და ვინც იყო ასე ვთქვათ ამ რევოლუციაშიც მონაწილე, იმიტომ რომ ეს ვისი რევოლუცია იყო, თუ არიცოდით ბატონო პეტრე რომ სამი კაცი და ორი კაცი გადაწყვეტა და ბოლოს ერთი კაცი გადაწყვეტა და მაშინ რა თვაწყობდით ამ რევოლუციას და თუ მოაწყეთ 6 თვეში რა ხდებოდა ესეთი რომ შევარნაძესთვის არ შეიძლებოდა დაგეცალა ბოლომდე თავის პრეზიდენტობა და შემდგომ არჩევნების გზით მოსულიყო გამარჯვებული ძალა
خو اری کنه بودا آرت زالیز گذاشتم تیبا آرت تریتوریولی تریانو بیز دارگویوا اساتی کاتاستروپولی شده گفت آرت اقتصادی کوری کلا پشت کانس و ملت سخزه گفت درس خو اخلاق هم ساوبرو بدید سایچو پولسوروریت خوان تا استudent هم استیپندیه پولسوروریت خوان تا پاکتورات بیچه چهاری گارگویوا آرت اساتی دانگری ودا گاو بدرو با دموکراتیک اینستیتوت بیسا دوباره من ترسات وینده بسام از پاسوس مارتو ساکاشویلی آماده کردم نشون سرتی می‌وره. وینس گاید خودت رو ناتو شیبوند، ناتو شیوت. که نارگ زنوب پاسخیز گبلو باس. ام پروتکسپ تند کاوشی ره بیترات ساکاشویلی. با. آن درست است راتو ابزل تیگی به پلیتیکاس. اس می‌وره. که مثال. ابرالوت ما اینترسپس. سایت کل اکاچه بی تام خالص. رات تاوی مخصوص سو پلیتیکاشیاری اس خالخیدا تریالپس. تا. که کنم راشه دگی میگو آن اپوزیسی تان خیلی سوپله بیت با این ترس بسوبرالو ایکو اکسیه بی روزت ایمو خره بودیت خویل ارتاد روم ساعتاشون دوام تاورب درس ها ها خوار ها ها زیگ راتو ور دوام تاورت ساعتاشون تو دوام تاوردیت دامیو با این ترس بس راتو گاووار است که کنمشی دموکراتی اولی اینستیتوت بیز بگماره اوبا راتو آره بیش از مرتلو دامو کی دنبالی خواهم دنی خانیا پلیتیکاشی خرده راتا پاسخش گفلو باسی سه وی ناتیلپ رگورت سازگار دوی با خو برای پلیتیکوسی اومد متاتی ناتیلپس راتو آره بیش داتسولی آدمیانی سوپلی ببی تا راتو آره بیش پرسیستاوی سوپلی با گارانتی رگولی خویم زودیت روم بورچی داغ کمپلکت بینات خالخی سازگار دوی بری و آرخیس راتو ور مواخر خترم ساتیر ولی آرخی ترس آریس تختی ورد گفتاری تاوی سوپلی بیسی استوتیس تاوری ماموزرایو بله ایدئولوژی می‌تونه که ولاد تابش کل بیسینستوتیس تارومات گنریدا سوروسیس گازدیلی اسات خواد. پیتام نیکه بی اخیان تا ایکیدن ماموزرایو نیفس. می‌دانم کی تخم زی ما اینترسس پاسخ. سه وقتی می‌تونم تخم زی پاسخ خیلی. حالا یه مرتی بیام که تخم زی پاسخ بی می‌تونم روما دیا خود دستم نویمبرس می‌یکید کیدا مدرسه‌ت وام خوب هم می‌تیدا درسات یکی نبودی. իմ ուկանրոմ դաբրունդես ես իստորիա, իմ իտոնրոմ կողանայի խով, ձանիան դիտ ճավոպշի, ձանիան դիտ ճավոպշի առարի։ Այս է տրամնջր շեմըց, լով ատոնով չամորոշ եմ ու Իսկ ուղա կոնպոնետ իրոմելիս կոն չամոտցուալ էտրոմ արիքն է բոդա տալիս գադամետ է բա էկոնոմիքիս կոլապս տերտորությանովիս դարգովողոխով ամասկանով, այս խվելա իկո, ոզդասամ նոյեն բրանդ, մուդմիվատիկո Իխո էկոնոմիկ ուրի կոլապսի դա ձալիան դիդի էկոնոմիկ ուրի կոլապսի, իխո ուզարմազարի կորուպցիա կոխանաշի, իխո տերիտորի ուղթիանով բա դարգոյ ուլի, կագոյ մատա սամցուխարոտ մագրամ իխո դարգոյ ուլի Հա բետինի երեմի ունով խոպիլի խավիտով, ունդա գոտքորով վացալոտ է խլակի դեր ամդեխանս, այս պեղուդանի ամդեխանս շեջամս կոյխանաս, այս իմա սարդ նիշանս ու ասլանաբաշի դեղ ունդա ագույթանա, թա մոգույթ մինա։ Հատու Սազգոտովես կիտխոս մեր սուլպասուխ ոպտք են գանգան սխոյը բիտի միտորով, մեր պասուխիս գվում ու մակիսրի է, պասուխը բիս գացամազը, դուք են արի, դատգան պոլիտիկաշի վար, արը այս դուք ենի պրոբլեմակ իդարոտխլ գիտխալիտ Հեմոլությա մողթինա իմ ձալիան բերում ադամիանմա, աթիաթասոբիտ ադամիանմա,
რომელიც ათეულობით დღეების განმავლობაში იდგა ქუჩაში. იმ ადამიანებმა მოახდინეს რევოლუცია. იმ ადამიანებს განსხვავებით ზოგიერთების სრულად უსინდისო საუბრისა დღეს, იმ ადამიანებს ფულს არავინ არ უხდიდა იმაში, რომ ქუჩაში მდგარიყვნენ. ის ადამიანები გულწრფელად გამოვიდნენ ქუჩაში, იმიტომ რომ მათ არჩევანი მოპარეს. და იმიტომ რომ ასლან აბაშიძე მუთხრათ, რომ ის უნდა გამხდარიყო ქვეყნის მმართველი. აი იმ დაჭაობებულ რეჟიმთან ერთად, რომელიც თბილისში ყავდა. ამიტომ 23 ნოემბერი იყო გარდაუვალი. 23 ნოემბერი მოიყვანა შევარდნაძემ. ისევე როგორც 2 ნოემბერი მოიყვანა მიშა სააკაშვილმა. და საერთოდ პროტესტს პირველ რიგში აყენებს ხელისუფლება, მისი უგუნურება, მისი არასწორი საქციელი, მისი დანაშაულებრივი მოქმედებები და არა ვინმეს მოწოდებები. რომელსაც შეიძლება სრულად გულწრფელი მოთხოვნები ჰქონდეს და სურვილები, მაგრამ თუ ხელისუფლება კარგად იქცევა, ხალხი ქუჩაში არ გამოდის. ისე როგორც ვერ გამოვიყვანეს ჩვენ სამწუხაროდ 2005 წელს ხალხი ქუჩაში, იმიტომ რომ არ იყო დაგროვილი საკმარისი რაოდენობა პროტესტის. სანდრო გირგულიანი, როდესაც მოკლეს, ჩემთვის ყველაზე მძიმე ზნეობრივად, ზნეობრივი არჩევანი, რომელიც მას შეხელისუფლება შეყოფებმა გააკეთეს. ის დღე იყო, როდესაც სანდრო გირგულიანის ყოლობის ამბავი გახმოვანდა. ჩემი წყალგამყოფი მაშინდელ ხელისუფლებაში დარჩენილებსა და წამოსულებს შორის მაშინ გაიგო სინამდვილეში. როდესაც მათ ეს ზნეობრივი არჩევანი გააკეთეს, როდესაც ქალბატონი ნინო ბურჯანაძე პარლამენტში ფეხზე ადგა და ტაში დაუკრა ვანო მერაბიშვილს სანდრო გირგულიანის ყოლობისთვის სავარაუდოდ. ზურაბ ნოღაიდელი იყო მისი უფროსი და პრობლემა არ ქონდა, რომ ვანო მერაბიშვილი მისი მთავრობის წევრი იყო. მაშინ გაიგო ზნეობრივი არჩევანი, მაგრამ ხალხი არ გამოვიდა მაშინ ქუჩაში. იმ რაოდენობით, როგორც გამოვიდა შემდეგ. იმიტომ რომ ეს ყველაფერი გროვდება და როგორც 23 ნოემბერს ამოხეთქა, უფრო სწორედ 4 ნოემბერს, მაშინ 4-ში დაიწყო აქციები, უბრალოდ 23-ში დასრულდა. ასე მოხდა 2 ნოემბერსაც 2007 წელს. ეს არის ბუნებრივი პროცესი. ხელოვნურად ამას ვერავინ ვერ გააკეთებს. ხელოვნურად არასოდეს ეს არ გამოვა, რაც არ უნდა ყელის გახევამდე იყვნენ ოპოზიციურმა ლიდერებმა. ეს რაც შეეხება 23 ნოემბერს. და ვიმეორებ, ვადასტურებ და ერთგული ვარ იმისი, რასაც მე ვლაპარაკობდი, რისთვისაც ვიბრძოდი 23 ნოემბერს. 3 დეკემბერს მოვაწყე მე, მაშინ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარემ, პირველი პრესკონფერენცია მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ. 3 დეკემბერს. მე რევოლუციის ილუზიების ტყვეობაში არ ვყოფილვარ. არც ერთი დღე და არც ერთი საათი. როდესაც პირველი წამების ფაქტი დაფიქსირდა რევოლუციის შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ჯერ ხელისუფლებაში არ იყვნენ ფორმალურად, ხომ არჩევნები არ იყო შემდგარი, რეალურად უკვე ნათელი იყო, რომ მიმართავდა ხელისუფლების ქვეყანას 23 ნოემბრის შემდეგ. და 3 დეკემბერს თქვი მე, რომ დღეს მიხეილ სააკაშვილმა მწვანე შუქი აუნთო ქვეყანაში წამებას და უთხრა ყველა ქართველ პოლიციელს: აწამეთ, არ მაინტერესებს, ოღონდ სტატისტიკა გამიუმჯობესეთ გახსნილი დანაშაულების. ისე რომ მე ამ პრეტენზიებს არ მივიღებ, იმიტომ რომ მე მქონდა ყველა შესაძლებლობა, რომ როგორც ითვლება, მე ესე არ ვთვლი, მაგრამ როგორც ითვლება, მომეწყო ჩემი ცხოვრება, მაგრამ ეს არჩევანი არ გამიკეთებია. და პირველივე შესაძლო შემთხვევაში ვთქვი არა იმაზე, რაც ხდებოდა ქვეყანაში, მაგრამ ისევ ვიმეორებ, ჩვენ ვიყავით გულწრფელი, სწორი, სამართლიანი, როდესაც ვებრძოდით შევარდნაძის და აბაშიძის ხელისუფლებას და ზუსტად იგივეს ვაგრძელებთ. იმ დღიდან, რა დღესაც მიხეილ სააკაშვილმა გადაწყვიტა იმავე გზის გაგრძელება, რა გზითაც ის ორი ფეოდალი დადიოდა. რა შეეხება ნატოს, დიახ, მე დღესაც ვამბობ, რომ საქართველოს ერთადერთი ხსნა არის ნატოში. რაც დაადასტურა, ძალიან მარტივად დაადასტურა ბალტიისპირეთის გამოცდილება. არანაკლები პრეტენზიები აქვს ბალტიისპირეთთან რუსეთს. ამდენი მოქალაქე 60% მოსახლეობის ესტონეთში, ცოტა ნაკლები, მაგრამ ძალიან მაღალი ლატვიაში, არის რუსულენოვანი მოსახლეობა, რომელიც პრაქტიკულად აპარტეიდის პირობებში ცხოვრობს, იმიტომ რომ მოქალაქეობას იმას არ იმათ არაძლევენ და ასე შემდეგ. მაგრამ ვერ ბედავს რუსეთი იქ იმას, რაც გაბედა საქართველოში. და ვერ ბედავს იმ ორი მიზეზის გამო, რასაც მე ვილაპარაკე, იმიტომ რომ იქ იმათ აქვს უსაფრთხოების ის ქოლგა, რომელიც მათ იცავთ და რომელიც ვალდებულებითი რეჟიმია ნატოს წევრი ქვეყნებისთვის, ეს აღარ არის ის, რომ მინდა მოგეხმარები და მინდა არ მოგეხმარები, გააჩნია დილის ხასიათზე გავიგვიზა. და მეორე, იმიტომ რომ ისინი სახელმწიფოები არიან. სახელმწიფოები, რომელსაც საკუთარი სახელმწიფოებრივი ღირსება აქვთ და საკუთარ სახელმწიფოებრივი ინტერესებს ყველაზე მაღლა აყენებენ დედამიწის ზურგზე, რაც არ უნდა ხდებოდეს. ჩვენ არც ერთი არ აკობს. და ზურაბ ნოღაიდელზე ჩემი აგრესია პირველი, ჩემი აღშფოთება, ჩემი არა, თქვენ არ გელაპარაკებით, ეს უბრალოდ გამახსენდა. მე არც ერთი სიტყვა არ მითქოს მის შესახებ. არც 2008 წელს, როდესაც ჩავთვალე, აი რაზეც ბატონი პეტრე ამბობდა, რომ ის იყო აბსოლუტურად არასწორი პოლიტიკა, რაც მან მაშინ წარმოადგენა, მაგრამ გავიგეთ, პარტია ხედვა აქვს და მისი საქმეა და მისი არჩევანია, მაგრამ როდესაც მე ის ნახე პუტინის კაბინეტში, სადაც მადლობას იხდიდა და მცდელობა ქონდა,
რომ პუტინისთვის ქართველებზე მზრუნველის მანტია მოესხა, ეს იყო ზნეობრივი ბარიერი, რომელსაც მე ნამდვილად არავის არ ვაპატიებ, ნუ იმ დოზით ახლა რაც მე შემიძლია საჯაროდ და საკუთარი პოზიციის გამოხატვით. იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს გაცილებით უფრო მეტია, გაცილებით უფრო მძიმეა, ვიდრე ომის წაგება. ქვეყნები აგებენ ომს, ეს არ არის ხა ერთი და ექსკლუზივი, რომ ჩვენ წავაგეთ ომი. მაგრამ ღირსებას არ კარგავენ და როდესაც ღირსებას არ კარგავენ, მე მთელი ცივილიზებული სამყარო ამ ქვეყნების გვერდზე დგება. და როგორც მიშა სააკაშვილი ცდილობს ყოველდღე ამ ქვეყანას ღირსება დააკარგინოს, სახელმწიფოებრივი ღირსებაც და ადამიანებსაც ღირსება წაართოს. ზუსტად იგივე მცდელობა, რასაც წარმატებით თანმიმდევრულად ახორციელებდა ზურაბ ნოღაიძე პრემიერ-მინისტრობის დროს, განახორციელა კიდევ ერთხელ უფრო მაღალ კაბინეტში, უფრო მაღალი ტრიბუნიდან. და ეს ჩემთვის არის სრულიად მიუღებელი, სრულიად უზნეო საქციელი. აქ პოლიტიკა არაფერს შუაში არ არის, არ არის პოლიტიკა. ეს პოლიტიკის მიღმა, ეს სრულიად სხვა ამბავია. ამიტომ დიახ, ნატო არის ერთადერთი ფარი, რომელიც ჩვენ გვაქვს. იმიტომ რომ ჩვენ არსად არ წავალთ, აქ ვიცხოვრებთ, არც რუსეთი არსად არ წავა, სულ ჩვენი მეზობელი იქნება და მუდმივად ვიქნებით შანტაჟის, პროვოკაციის, რაც სხვა ძგინად გამოვიყენოთ მნიშვნელობა არ აქვს. ვიცხოვრებთ ამ პირობებში, თუ კი ჩვენ არ გვექნება იმის გარანტია, რომ საქართველო იმ თანამეგობრობის წევრია, რომელსაც სილას ვერაცნავენ. იმ თანამეგობრობის წევრია, რომელსაც ასე ვერალაპარაკებიან, სადღაც მაგიდის ბოლოში ჩამომჯდარს მათხოვრის როლში. და როგორი მექანიზმით უნდა მიიღონ, მე შეგეკითხე. როგორი მექანიზმით უნდა მივიღოთ ნატოს წევრობა? ამას ერთადერთი მექანიზმი აქვს. ეს არის დემოკრატიული სახელმწიფო. ჩვენ უნდა გავხდეთ ღირსი ნატოს წევრობის. მე ბევრჯერ მითქვამს, რომ ჩემი პირველი რიგი სამოცანა ევროკავშირის და ნატოს წევრობა კი არ არის. პირველი რიგი სამოცანა არის ევროკავშირის და ნატოს წევრობის ღირსი ქვეყანა გავხდეთ სახელმწიფოებრივი სტანდარტებით. ამის შემდეგ ბუნებრივია თავარი ამოცანა არის ნატოს წევრობა და ევროკავშირის წევრობა. და ბოლოს უბრალოდ ვერ დავასრულე ერთი სიტყვა მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ეს ისე ხშირად ისმის ხოლმე. აი ბატონი პეტრე რასაც საუბრობდა იმაზე, როგორ ყვაოდა ქვეყანა და როგორ კარგად იყო ნოღაიძენის პრემიერობის პირობებში. რა ციფრებითაც არ მოგველაპარაკოთ ბატონო პეტრე. როგორი ინდექსებიც არ უნდა მოგვიყვანოთ აქ. ის რაც ქართველი ხმა ხალხმა ნახა საკუთარი თვალებით გამოსცადა საკუთარ ზურგზე, ყველას გვახსოვს ძალიან კარგად, რომ ქვეყნის მთავარი ეკონომიკის ბურჯი, ხო, პრემიერ-მინისტრი თან რომელიც ძალოვანი არ იყო. ანუ ძირითადად ეკონომიკის სფეროს კურირებდა. შვიდად უდრწმინველად უყურებდა და თანამონაწილე იყო, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრისგან შეუძლებელია მაშინ უნდა თქვას, რომ არავინ არაფერს არ ეკითხებოდა და ისა თავისთვის იყო და არაფერს არ მართავდა, ხო? მაგრამ ამ პრეტენზიას აცხადებს, რომ მართავდა და რეალური პრემიერ-მინისტრი იყო. შვიდად და უდრწმინველად იყო, როდესაც ბულდოზერებით ანგრევდნენ თბილისში ბიზნესებს. შვიდად და უდრწმინველად იყო, როდესაც ბულდოზერებით უნგრევდნენ სახლ ადამიანებს საკუთარ სახლებს. შვიდად და უდრწმინველად იყო და ხა ესე შემიძლია ისე უსასრულოდ გავაგზავნო, რომ შვიდი ეთერი არ გვეყოფა. სასამართლო ესეთ რა არის, გუბას ვეთახმები, წეღან თქო და მეც მინდა რომ გავიმეორო. ამ თემებზე ლაპარაკის უფლება უნდა მოიპოვო. კი, ადამიანმა ყველაფერზე შეიძლება ელაპარაკოს, ახლა რა პრობლემა? მაგრამ ხომ უნდა დაგიჯეროთ? ხომ უნდა ვიწმუნოთ თქვენი გულწრფელობის? და ეს ადამიანი დღესაც გამოდის და იძახის, რომ 7 ნოემბრამდე ყველაფერი კარგად იყო ქვეყანაში. აბა, მაშინ რატო მოხდა 2 ნოემბერი? რატო გამოვიდა 27 სექტემბერს ამდენი ხალხი ქუჩაში? იმ კაცის დაპატიმრების გამო, რომელსაც როდესაც იგი თავდაცვის მინისტრი იყო, აი ეს ხალხი ზუსტად ის საპროტესტო ტალღა ადამიანებისა, რომელიც ქუჩაში გამოვიდა, ალბათ შინაგანად და სახლში საუბრისას და მეგობრებთან საუბრისას ყველანაირად ეწინააღმდეგებოდა. ცხინვალის ავანტურის გამო 2004 წელს, შემდეგ იმ ცნობილი ფეკალიების გამოსვლების გამო, რომელსაც სხვათა შორის ასევე ძალიან მშვიდად შეხვდა ბატონი ნოღაიძე, რომელსაც ეწინააღმდეგებოდა თავდაცვის სამინისტროში პრობლემების გამო და უცბად ამ კაცის დაპატიმრებას მოყვა ის პირველი საზოგადოებრივი ამბოხი, რომელიც მოხდა 27 სექტემბერს. რატო? თუ ესე კარგად იყო ყველაფერი ქვეყანაში, რამ გაგიჟა ეს ხალხი ოქროაშვილის სიყვარულმა გამოიყვანა ქუჩაში, თქვენ ფიქრობთ? ბატონ პეტრეს პასუხი მოვისმინეთ. პასუხი ჩემი ასეთია. ყველა კითხვაზე თუ მოსაზრებას რა თქმა უნდა პასუხი მაქვს. რა თქმა უნდა ძალიან რთულია მცირე დროში ამის გაკეთება, მაგრამ ერთი კითხვა ზოგადი. ეს ყველაფერი, ესეც საუბარი ხო ერთადერთს ვისაც აწყობს, ეს არის სააკაშვილი და მისი ავტორიტარული რეჟიმი. ეს არის არასწორი. გასვეთინე. კი, არ გასვეთინე, უბრალოდ აი ეს მიმაცი ნიშანი რომ უნდა უპასუხო. ეს არის არასწორიო თინახი და შენ. შირათ გვეუბნებიან იგივე უცხოელ ექსპერტები წყენით, რომ თქვენი ოპოზიცია ძირითადად ასე განწყობილი, ერთმანეთს უყურებენ, რეიტინგებს უყურებენ და ოღონდ ვინმე არ გავიდეს წინ, მაშინ ხართ ფანს ჭამენ.
და ის თუ არსებობს ხელისუფლება, რომელიც ანგრევს რეჟიმი მაგარდიათ, ხელისუფლება ნამეტანე სიტყვა, რეჟიმი, რომელიც ანგრევს ქვეყანას, ამას ივიწყებ. მე დავიწყეთ იმით, იმიტომ ეს ხალხმა უნდა იცოდეს. რა თქმა უნდა, არავინ არ მიგვატოვა. არც შეერთებულმა შტატებმა, არც ევროგაერთიანება, არც ნატოს წევრულ ქვეყნებმა. უბრალოდ ჯერ არ სწალი. მაგრამ უნდა გვესმოდეს რა ფაზაში ვართ ახლა. ის ფაზა, რომ საფრანგეთი და ესპანეთი მწვავე კონკურენციაში არიან ერთმანეთთან, რომ მიჰყიდონ რუსეთს სამხედრო გემები. საფრანგეთი უმტკიცებს ჩემი ჯობია ომისტრალი, ესპანეთი უმტკიცებს არა ჩემი ჯობია ღია საჯარო კონკურენცია იმსაც რომ მიჰყიდონ. ის ფაზა, როცა საფრანგეთის პრემიერ-მინისტრი ფრანსუა ფიონი შარშა ნოემბერში ჩადის მოსკოვში და აცხადებს საჯაროდ. მე ვარ ახლა მოსკოვში რუსეთში და მე ვხედავ ახალი ნამდვილი დემოკრატია. ეს ის რეალობა, რომელსაც ვერ შეცვლი. ყველა მათგანი ქვეყანას გულისხმობ, ფეხს გულისხმობ და ლიდერს ყოველთვის აფიქსირებს და ეს არი უაღრესად მნიშვნელოვანი, რომ მათ აქვთ თანხმოება რუსეთთან საქართველოს გამო. რაღაცა თქვა და მათ შორის საქართველოს გამო. ამას ყველა აკეთებს, მაგრამ ამის გამო არც ერთი ქვეყანა, არც ნატო როგორც ბლოკი, არავინ არ უქმნის იოტისოდნა პრობლემა რუსეთს. თუ ვაჭრობა იქნება, თუ პოლიტიკური ურთიერთობა იქნება და რასმუსენი ნატოს მდივანი დღიდან თავისი არჩევნებისა დღემდე ამბობს, ხუთი წლით ვარ მოსული, ჩემი ძირითადი ამოცანაა რუსეთთან ურთიერთობის დალაგება, განვითარება, ინტეგრაციაც კი, პარტნიორობა და ასე შემდეგ. არ გავაგრძელებ დროის უქონობის გამო. ეს უნდა ვიცოდეთ. აი ამ ფონზე ჩვენი დიდი მოკავშირეები საუბრებში ყველას, ალბათ ყველა პარტიას და როცა ხვდები პარლამენტში ჩამოსული, კიდევ ამბობენ, დიალოგის გარდა სხვა ალტერნატივა არ არსებობს. საჭიროა დიალოგის დაწყება რუსეთთან და რატომ? გავიხსენოთ თქვათ ვიცე-პრეზიდენტ ბაიდენის თუ ამერიკაზეა საუბარი გამოსა პარლამენტში. ფართოდ გაუღეთ კარები აფხაზებს და ოსებს. თუ გავიხსენოთ ევროგაერთიანების მწვავე საკმაოდ საფუძვლად. რასიდან მოდიან ესეთი თუ როგორ არის? არა, გავიხსენით კარები. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ თავისუფალი დიალოგი, მეგობრული დიალოგი უნდა აღდგეს. ჩვენ ნახეთ როგორი ამოცანა უნდა აღვადგინოთ. ნდობა, მეგობრობა და სიყვარული აფხაზებთან და ოსებთან ადვილია, ძალიან რთულია, მაგრამ ხომ ცხადია საღათ მოაზროვნე ყველა ადამიანისათვის, რომ რუსეთთან დიალოგის დაწყების გარეშე და რუსეთთან ურთიერთობის გარკვეულ დონეზე მოგვარების გარეშე იმ დიალოგს ვერც კი დაიწყებ აფხაზებთან და ოსებთან. ეს არის აქსიომა, ეს არის როგორც ორჯერ ორი ოთხი და ეს საჭირო არის და ეს უნდა გავაკეთოთ. მაგრამ იმავე აფხაზებს რომ რუსები ავიწროებენ ძალიან და აფხაზებს ახლა ევროპისკენ იმიტომ გაურბით თვალი რომ ზუსტად რუსები იქ ძალიან არის. მაშინ რა მოსკოვიდან უვლით პირდაპირ აგერ ვერ დაელაპარაკებით. ისეთი რეჟიმია რომ ვერ დაელაპარაკებით. ბაგაბში გაიხსენეთ ომის შემდეგ მალევე აგვისტოს შემდეგ. მისი გამოსვლა და მისი სიტყვების საჯარო ყველაფერი სვანერად იქნებოდა ქართველებს უფრო ჭკვიან პრეზიდენტი რო ხოლოდეთ. ალბათ შეიძლება. მე დამთავრებია, მაგრამ თუ გაწურებით. ეს. რა შეეხება სხვა სხვა თქმულ ბრალდებებს თუ შეკითხვებს, ხო? მე შეგახსენებთ, რომ დემოკრატიული მართველობის აი აღმასრულებელი ვერტიკალი, ეს არის უმკაცრესი ვერტიკალი და მსოფლიოში ყველგან არის ასე, რომ თუ კინდა გამოყვიდა და საჯარო თქვა საწინააღმდეგო ჯერ უნდა გადადგე. მე მიმაჩნია რომ ოხაიდელმა სწორ გააკეთა ვარ გადადგა, თუმცა ბარე ორჯერ ვიცი რომ დააყენა ეს საკითხი. მე მიმაჩნია რომ აჩერებდა ამ საომარ ავანტიურას წარმატებულად. აი ხშირად რო გვაქვს ჩვენ შეხვედრები საქართველოში უკვე წელიწადნახევარია შეხვედრები მიმდინარეობს ინტენსიური და აი დარბაზიდან აი ჟვანია რო ყოფილიყო ომი ხო არ იქნებოდა. არ იქნებოდა. არ იქნებოდა, მაგრამ თუ არაფერს არ წვეტავდა ეჟონია, რა თუ არ იქნებოდა. თუ სამი კაცი წვეტავდა მოსკოვში. მიუხედავად ამისა, თავისი წონა ქონდა, მე არავის არ ვაწყვეტინებდა. კი ბატონო პეტრე, უბრალოდ. ხო. კი ბატონო. ესე იგი, როგორც კი ხელსამიწოდ ჩერდები, ხო? დიახ. ესე. აი ამ რეჟიმში გვიწევდა მუშაობა. გრევა თბილისში. მე შეგახსენებ, თავრობის თემაზე გავიდა ეს საკითხი. თბილისში შენობების დანგრევა. არამარტო თბილისში ბატონო ბატონო თბილისზე ვამბობ და რომელთანაც საქართველოს მთავრობას და პრემიერს საერთოდ არავითარი კონტაქტი არ ჰქონდა, ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ თბილისის მერიის საქმე, პრეზიდენტის დავალებით კეთდებოდა. საქართველოს მთავრობის თემაზე ითქვა რომ დარღვეულია კანონმდებლობა მთლიანად, 16 ნაბიჯია გასავლელი, ვიდრე აღმასრულებელი უნდა ანგრევდეს პერეს სახს. შემდეგ
სტომაზე მომზადდა პრეზიდენტი სააკაშვილი, მოიყვანა მერი უგულავა და გამოაცხადა გასოთ მერი უგულავას პრესკონფერენციაზე, რომ ვანგრევდით და კიდე დავანგრევთ. არ მოსწონთ, წავიდნენ სასამართლოში, მაგრამ ამის შემდეგ უკვე ჩაერიდნენ სხვაზანები, იყო სხვაშეს მარტილა არის წერილი 24 საათში, რომ ხელისუფლება ყველაფერს დაკარგავს თუ ამას გააგრძელებს. და ეს არ იყო თავრობაზე საუბარი. ნოვაიდერის პროტესტი თუ იყო იქ რა? რა თქმა უნდა. დავალა, ბოდიშით რა ჩაგეკითხები, დავალა ბატონო პეტრე თავის დაქვემდებარებაში მყოფ მინისტრს, შეიძლება საქმეთა მინისტრს და იუსტიციის მინისტრებს გამოძიება ამ საქმის მაგალითად. რა თქმა უნდა, რასაც აქტი არსებობს, მე ვიცი რა არსებობს და იმიტომ გეკითხები. მაგრამ მე მაშინ შეგნებულად წერილი გამომაგზავნე, თქვენ მიპასუხეთ, რომ ასეთი აქტი არ არსებობს. რატომ არ დავალა თუ ესეთი? კი ბატონო, გარეთ ნუ გამოიტანდა რა მოქმედებები განახორციელა ზურაბ ნოღაიდელმა კანონით მისთვის მინიჭებული, როგორც პრემიერ-მინისტრმა ამ ქვეყნის, იმისთვის რომ აღეკვეთა ეს ქმედებები, რომელიც ქალაქში მიმდინარეობდა. რომელი კონკრეტული ნაბიჯები რომელიც ჭრიდა, მე თავის თომაზე ისა ვილაპარაკე, ამასაც როცა საუბარ ხარჯავდა, რომელს გაჭრა და შეჩერდა ეს ნგრევა. როდის შეჩერდა ბატონო? მაშინათვე შეჩერდა. როგორ გეკადრებათ? აგვისტოს ბოლოს დაანგრიეს საბუკაშვილის სახლი. აგვისტოს ბოლოს. ისიც როდის შეჩერდა? როდესაც ორი კვირის მერე მთელი თბილისი ქუჩაში გამოვიდა. 27 სექტემბერს თელი თბილისი ქუჩაში რომ გამოვიდა, იმის მერე შეჩერდა. თავისი კომპეტენციის ფარგლებში მან ეს შეასრულა, ამის მოწმე ვარ, მაგრამ აი ამ სამსაუბრის მაგიქმედების კოეფიციენტს მე ვინმე ვერ ხედავ, საფრთხე ძალიან ბევრია. აქ ითქვა შედა პოლიტიკაზე, ჩვენ გამოვედით ჯერ კიდევ 2008 წელს როგორც პარტია სრული პროგრამით ეკონომიკის დარგში, ჯანდაცვა, სოციალური საკითხები, ხომ? განათლების საკითხებში ჩვენ ამას ვავითარებთ, ჩვენ ამას ვაქვეყნებთ და აბსოლუტურად ვეთანხმები ყველას, ვინც ითქვის, რომ ეს არის მთავარი. ეს არის მთავარი და ამიტომ ვიბრძვით ასე ახლა არჩევნებისთვის და მათში, ასე ვთქვათ, გამარჯვებისათვის. აი ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. ეს ყველაფერი არის და კიდე ერთი რამე. აი ვისი ბრალია? ეს არის ანაბანა. ყოველი ძალაუფლება რყნის, ხოლო აბსოლუტური ძალაუფლება რყნის აბსოლუტურად. აი ამ მეცხერისებური არჩევნების შემდეგ, რომელიც მოიტანა იგვარდების რეოლუციაში, რა თქმა უნდა, ამის შემდეგ ყოველგვარი დაბალანსება, კონტროლი საპირწონე ქვეყანაში მოიშალა. სამოქალაქო საზოგადოება მეტად სუსტი, მასმედია გაიხსენეთ რა მოუვიდა გამარჯვებული ხალხის გამარჯვებულ ტელევიზიას და თანდათან გაიხსნა გზა და ეს ხდება ყველგან, სოფლიოში ყველგან. ეს იმიტომ არის, ეს ფორმულა, ეს აქსიომა ლორდ ექტონისა, რომ ნებისმიერი ხელისუფლება რყნის, ხოლო აბსოლუტური აბსოლუტურად. ჩვენ მივიღეთ ეს შედეგი აბსოლუტურად დაპყრობილი ხელისუფლების სახით. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო. ძალიან მოკლედ უბრალოდ პასუხებ და ბოდი შეხდებათ ნაგუბას, მე ხმას აღარ მომიღებ პირობას გაძლევთ. ამ გარყვნაზე ეს პატარა სიტყვა მინდა ვთქვა, რომ მართალია და ყველა ისე გაიყვნა, როგორც შეეძლო. სააკაშვილს შეეძლო ისე გარყვნილიყო, როგორც გაიყვნა, უგულავა გრევებში გაერთო და ასე გაიყვნა, ნოღაიდელი ფულით გაიყვნა. ეს არის, რომ ყველა ისე გაიყვნა, როგორც შეეძლო. თქვენ რომ ეხა 500 მილიონზე საუბრობთ, წეღან გამეცინა, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსოვს ასეულობით მილიონი, რომელსაც თქვენი ლიდერი და მასში პრემიერ-მინისტრი არარსებული თავრობის სარეზერვო ფონდიდან არარსებულ ამბებში ხარჯავდა. ანუ კანონით არ გათვალისწინებულ ამბებში ხარჯავდა. კონცერტები, პიარ კამპანიები, ჰაერში გასროლილი ფეერვერკები და მეორე შემიძლია გავხსენო რაჭაში დაინგრა მიწისძვრა ხდებოდა, წყალდიდობები ხდებოდა, ზურაბ ნოღაიდელი ხელს აწერდა ყველაფერს, რასაც მას ავალებდნენ იმისათვის, რომ მორიგი მომღერალი ჩამოგვეყანა, მორიგი კონცერტი ჩაგვეტარებინა, მორიგის სულელეში ფული გადაგვეყარა. ისე რომ აღარ მინდა ხა ამ თემებს აღარ დავუბრუნდები, უბრალოდ ერთი სიტყვა მინდა ვთქვა იმაზე, რომ ის თქვენ დაიწყეთ, რომ აი ეს ყველაფერი აწყობს ხელისუფლებას და დღეს ახლა ხელისუფლებაში მე თქვენ ბატონო პეტრე თქვენს ძალას არ განვიხილავ როგორც ოპოზიციის ორგანულ ნაწილს. ეს მსჯელობა არის მსჯელობა, რომელიც ამ ქვეყანაში მხოლოდ თქვენ გაცხობთ, რომ აი ხლა ოპოზიციაში არ უნდა იყოს დისკუსიები, იმიტომ რომ ერთი მტერი ხვალს არა, ჩემთვის ზურაბ ნოღაიდელი და მიხეილ სააკაშვილი ერთი მედლის ორი მხარეა. თვითონ მედალი ყალბია, რაც ყველაზე სატირალია კიდევ. და ბურჯანაძე ის კი ბურჯანაძეც, მაგრამ ამ წუთას ბურჯანაძე არ არის აქ და ამიტომ ლაპარაკობ ბატონ პეტრეს და მის წარმომადგენელი რომ იყოს, იმაზე ვიტყოდი, გეთანხმებით აბსოლუტურად ბურჯანაძეს, აბსოლუტურად იდენტურად. ერთი მედლის ორი მხარეა, რომელიც ყვნიდა ამ ქვეყანას, რომელიც სარგებლობდა ამ ქვეყნით, რომელიც აბსოლუტურად უპასუხისმგებლო გადაწყვეტილებებს იღებდა ზოგი დუმინით,
ზოგი აქტიური ქმედებით და მოვედით დღემდე. ამიტომ ჩემთვის პოლიტიკურად ბრძოლის ისეთივე ობიექტია, დამარცხების ისეთივე ობიექტია თქვენი პოლიტიკური ძალა, როგორიც არის მიხეილ სააკაშვილი. ეს არის და ყველა, ვინც ამ ქვეყანაში იღებდა ამ 6 წლის განმავლობაში, ზოგი 5-ის, ზოგი 4-ის გადაწყვეტილებებს ამ ქვეყნის გაუბედურებისთვის, ამას ხელადელ დღემდე მოგვიყვანე. ამიტომ ეს ლაპარაკი არ არის სერიოზული. და ბოლოს ისე ამბობთ, რომ ჯერ კიდევ 2008 წელს, აი, სამჯერ ჩავინიშნე ეს ფრაზა სამჯერ თქვი. ჯერ კიდევ 2008 წელს გამოაქვეყნეთ, თითქოს ჯერ კიდევ 2013 წლის დეკემბერში გამოაქვეყნეთ, ან ჯერ კიდევ 2004 წელს, ან ჯერ კიდევ როდესაც სანდრო გირგვიანი მოკლეს, ან ჯერ კიდევ რომელიღაც სხვა ჯერ კიდევ. 2008 წელს რა გამოაქვეყნეთ? ეს არის ბენეტრისტიკა. იმიტომ რომ ყველა ადამიანის საქმიანობაზე, ყველა ადამიანის ადმირწმენაზე, ყველა ადამიანის პატიოსნებაზე, პოლიტიკურ პატიოსნებაზე გულისხმობ. ყველა ადამიანის დობაზე მეტყოლებს მისი პოლიტიკური ცხოვრება. ზურაბ ნოღაიდელი, რომელიც თბილისში ჩამოვიდა და სასტუმრო აჭარაში ცხოვრობდა ორ ოთახში, სასტუმროს ორ ოთახში, როდესაც თავიდან ჩამოვიდა, დღეს არის ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი კაცი. კაცი, რომელსაც მთელი ეს პერიოდი, ამდენი წლები, ხელისუფლების იქით, არაფერი, სერიოზული, დიდხნიანი, ამხელა კაპიტალს რომ დაუგროვებდა, არ უკეთებია. ამით ყველაფერზე პასუხია გაცემული. როგორ მისი უპირობო მორჩილებით მოიპოვა მან ეს შესაძლებლობა, რომ გარყვნილიყო ფინანსურად. ეს სიტყვა თქვენი ხმარეთ, ამიტომ ვიყენებ მას. გაეყვლიფა ეს ქვეყანა. ამიტომ ყველაფერი არის ძალიან მარტივი. უნდა დამთავრდეს მოქალაქეთა კავშირი საქართველოში. უნდა დამთავრდეს მოქალაქეთა კავშირი, რომელმაც აქამდე მოიყვანა ქვეყანა. და ნაციონალური მოძრაობა. არა, ეს მე ამ შემთხვევაში განაყოფია. ჯანმრთელი ვარ, სხვები არიან ის ხალხი, რომელიც. კი, გეთახო, მე ამ შემთხვევაში მოქალაქეთა კავშირი. ვთქვით, რომ გულისხმობ როგორც რაღაც კოლექტიურ პირობით ცნებას. ის ადამიანები, რომლებმაც დაღუპეს ეს ქვეყანა, დაღუპვის პირას მიიყვანეს, კატასტროფისკენ მიაქანებენ ამ ქვეყანას, უნდა დამთავრდნენ პოლიტიკურად საქართველოში და მე გაძლევთ პირობას. და მე ყველაფერს გავაკეთებ, რაც შეიძლება პოლიტიკურად კიდევ ერთხელ უსვავ ხალხს, რომ მოქალაქეთა კავშირი დავამთავროთ საქართველოში. და ეს არჩევნები აღმოჩნდება სწორედ ის წყალგამყოფი, როდესაც ქართულმა საზოგადოებამ უნდა ერთხელ და სამუდამოდ გააკეთოს არჩევნები. იმიტომ რომ ყველაფერი, რაც ამ ქვეყანაში ხდება, ყველაფერი, ეს არის იმ ერთი დიდი სცენარის ნაწილი. მე კონსპირაციების თეორიებით არა ვარ დაკავებული, რომ ხა ის შევარდოთ სადღაცას ზის და ვიღაცას რაღაცას კარნახოს, მაგრამ იდეოლოგიურად, შინაგანი წმერით, ქვეცნობიერად, ეს ერთი და იგივეა. როცა ფინანსთა მინისტრი იყო ზურაბ ნოღაიდელი, შევარდნაძის თავრობაში, იქცეოდა ზუსტად ისე, როგორც იქცეოდა, როდესაც იყო ფინანსთა მინისტრი სააკაშვილის თავრობაში. არაფერი არ შეცვლა, ერთადერთი რამე შეიცვალა. მაშინ ფულს იპარავდა შავად, ანუ გადასახადი ბიუჯეტში არ მიდიოდა და ასე და შემდეგ დაიწყო ფულის მოპარვა ბიუჯეტიდან. ეს არის სხვაობა და მეტი არაფერი. ამიტომ ამ ლაპარაკს, რომ ოპოზიციის შიგნით თქვენ არ ახართ ჩემთვის ოპოზიცია, თქვენ ხართ სააკაშვილის განაყოფი, მეორე მხარე მედლის, რომელიც ზუსტად ისეთივე ხალხია, როგორც ის პირველი მხარე მედლის, რომელიც დღეს ხელისუფლებს. ბატონ პეტრე, შემდეგ აიც თუ შეიძლება პასუხი ბატონ გუბასოს კითხო. იცით რა არის? ძალიან არ მიყვარს, რასაც ვისმენ. მაგრამ ნუ ეს არის რეალობა, ხალხი რომელიც მემელაპარაკება მაგალითად სულ სხვადასხვა ხალხი სხვადასხვა ადგილას თბილისში. სასოწარკვეთა აქვთ ადამიანებს. აი ამ ყველაფრის ფონზე რა ხდება იქ? ოპოზიცია რომ რუსეთში დადის და პუტინს ხდება თუ იმის გამო რომ ეს ოპოზიცია ერთმანეთში ვერთან ხდება და იმის გამო რომ რაც უგულავა უცბად ძალიან მეურნე ყოფილა და არ ვიცოდით და აი თურმე დღედაღამი ატირებულია იმით რა ქვია ხალხის გასაჭირით და საკუთრების უფლებებით და მოხუცებით ახლა გაახსენდა და რომ სააკაშვილი ასეთი ძალიან კარგი ყოფილა და დემოკრატია რო თურმე აყვავებული არ და ყველამ ყველაფერი ვიცი, ყველაფერი ხელის გულზეა და ხალხი იმაზე უფრო ჭკვიანია ვიდრე პოლიტიკოსებს გონიათ ხოლმე. და იზდება სულ ყველა ხელ ჩამოყრილი რაღაცა სასოწარკვეთილი იმედგაც ყველა ფიქრობს სად შეიძლება წავიდეს და შეეფარო საქართველოში არა საზღვარგარეთ და ეს არის ყველაზე მთავარი მე რაც მანადგურებს სიმართლე გითხრათ და ისეთი შეუპოვარი ხალხი მხდება თვალებანთებული ხალხი რომელიც მეგონა რომ აუ უკუნისამდე აქ იქნებოდა და ის მსგავსი აზრი არ ექნებოდა მაგრამ ამას ხმამახლა მეუნება რომ აი რა ვიცი და შეერას ფიქრობ მე ვთქვი ვიღაც გავამხნევო მაგრამ არც მე ვარ კლადგულწფელი წახვას არსად ვაპირებ მაგრამ მეც რაღაცა ისე წარამედ მეთამციერად არსად არ წავალ არასდროს ეს არ არის გამოსვლა აი ეს ახლა
არა, ვიტყვი რომ არასდროს საქართველოსთან არ გადავიხვეწები, რაც არ უნდა, აი ამაზე ვაგებ უკვე. გადავიხვეწები ისტორიაა. წავალ ეხა ისე. წავალ ახლა ერთ კვირაში სადაც არ უნდა ვიყო, სტრასბურგში რომ ვიყავი, არიქა თბილისი მინდა თქო, ვიზახტე ჩემი პრიანი თბილისი თქო. თქვენას არა, ეს გამოსავალი ეგ არ არის სწორი და ჩვენ საზოგადოების პრობლემაც ამაში არის, რომ აი არის საუბარი რომ რატო არ ერთიანდება ოპოზიცია. აი რატო ვერ მოილაპარაკოთ? როგორ უნდა მოილაპარაკოთ? ძირფას მეგობრებო, ახლა 20 წელი დამოუკიდებლობის 20 წელი მე მგონი საკმარისია იმისათვის, რომ ავიდა კარგი გავარჩიოთ უკვე რა. ხო ახლა აღარ არის უკვე გამოსავალი, ხო ახლა მე რასაც ვისმენ თუნდაც ამ სტუდიაში, ხო ახლა ჩემთვის ეს არის ძალიან სამწუხარო, მაგრამ ფაქტია რა, რომ როგორ ჩანს სინდისი ქვეყანაში არა დაფასებული რა. ასე უწევს პოლიტიკოსს, რომ რაღაც რაღაცები უნდა იტანოს უფრო მეტი, მაგრამ თინიკო, რაც თქვა, მე იმაზე ვარ. დღეს მე ასე ვფიქრობ, კერძო პირი გუბასალიკიძე და ერთ-ერთ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი, ეროვნული ფორუმის წარმომადგენელი, რომ დღეს პრობლემა არ არის მარტო სააკაშვილი. დღეს ეროვნული ფორუმის პრობლემა არის სააკაშვილის განაყოფი ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პარტიები. მათ შორის ბატონო პეტრე, თქვენი პოლიტიკური ორგანიზაცია. ამ ქვეყანაში 1995 წელს მოვიდა პოლიტიკური გუნდი შევარდნაძის მფარველობის ქვეშ, რომლებიც დაფრთიანდით მე იქა. და 1995 წლის შემდეგ პოლიტიკური ინსინუაციებით, კომბინაციებით, გადაადგილებებით, გადმოადგილებებით ხან ხელისუფლებაში ხართ, ხან ოპოზიციაში ხართ და სულ ყოველთვის იჩემებთ პირველობას. მე პირდაპირ ვაცხადებ, რომ დღეს ეროვნული ფორუმის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის, რომ თქვენ როგორც პოლიტიკური პარტიები, აი იგივე თქვენი პარტია, იგივე ნაცმოძრაობა, თქვენ უნდა მოშორდეთ პოლიტიკურ სცენას, იმიტომ რომ დაღუპეთ თქვენ ეს ქვეყანა და კიდე აპირებთ დაღუპოთ უარესად. მე გეტყვით, რაზე დაწმიდი საუბარი? ძალიან ბევრი და ძალიან ბევრი თქვენი ადამიანი ამბობს, რომ პირიქით მოვაიდნენ ერი სააკაშვილის პროექტი. თქვენ წარმოგზანეთ, რომ აი ასეთიო საუბრებითო ხელს უწყობთ ხელისუფლებას. თქვენ უწყობთ ხელს ხელისუფლებას. თქვენი პოლიტიკური პარტიის არსებობა უწყობს სააკაშვილის ხელს. დღეს სააკაშვილი გახდა ალექსანდრე ბატონიშვილის მემკვიდრე, ქაქუცა ჩოლოყაშვილის მემკვიდრე, თეიმურაზ პირველის მემკვიდრე, რომ ის არის ქართული ჭეშმარიტი პატრიოტიზმის და მამულიშვილობის მედროშე და თქვენ ხართ, გაიყავით ახლა, არჩევან არედანს თამაშობ 95 წლიდან, 15 წელია ეგრეხართ. ეგრეხართ აბსოლუტურად. ჭადრაკის სასახლეში იყავით შეკრებილი ნაცმოძრაობა. არც მეტი, არც ნაკლები. ხან გამოაკლებთ ბერიკად შევარდნაძეს, ხან დაიმატებთ ნახევრად სულელ და ნაძირალ სააკაშვილს და ხართ ერთი და იგივე ხალხი. მე არ მჯერა თქვენნაირი ადამიანების, ადამიანურად არ მჯერა, იმიტომ როგორც თქვენ პირადად და პირადად ზურაბ ნოღაიძეს მოიქეცით, ზურაბ ჟამიას ყოლებასთან დაკავშირებით, არ გამოვა თქვენგან არაფერი, არაფერ სიკეთეს თქვენ ამ ქვეყანას არ მოუ. აქედან იწყება, ადამიანობით იწყება. ეს არის სისულელე, ეს არის გამოგონილი, რომ პოლიტიკა არის უზნეო საქმე. არ არის უზნეო საქმე, ხალხო. 20 წელია მე ამ საქმეში ვარ და ერთი უზნეობა არ ჩამიდენია და ქვეყანა არ გამიყიდია და ერთი ლარი არ მომიპარია ჩემი ქვეყნისთვის. არ არის, უნდა მოშორდეთ თქვენ. ჩემი ამოცანა დღეიდან და აქამდეც არის, რომ არა მარტო სააკაშვილი, არამედ თქვენ ჩამოგაშორეთ პოლიტიკურ მოღვაწეობას. დანჯერ რაც გინდათ გააკეთეთ, გინდათ ბიზნესი გააკეთეთ, გინდათ გარეწადეთ, გინდათ ჩიგნით და რაც გინდათ, გინდათ ლექსები წერეთ და პოემები წერეთ. და თეოსოფიურ ტრაქტატებს წერეთ თუ გინდათ. მაგრამ თქვენი ადგილი არ არის, იმიტომ რომ დაღუპავთ თქვენი და სააკაშვილის ეგრეთ წოდებული კინკლავობა დაღუპავს ამ ქვეყანას. მე ვხედავ ამას. და ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი საზოგადოებაც კეთილი უნდა ინებოს და გამოვიდეს ამ საყმაწვილო მდგომარეობიდან, რომ ვერ გავიგეთ ვინ არის, თუ ვერ გაიგეთ ჩემო ძვირფასობო, ვინც ვერ გაიგეთ აქამდე, ამის სიკეთეც ვეღარ გაიგეთ. ეს არ არის პოლიტიკური სპექტრის პრობლემა, ესაა ქართული საზოგადოების პრობლემა. თეთრის და შავის გარჩევა რო არ იცის, ამაშია საქმე რა. მე 20 წელია ხვადი მგელივით ვარ ოპოზიციაში.
და ბელჯიამ ქონდა შემოთავაზებაც, წინადადებაც, კოალიციურ მთავრობაში ყოფნა და სხვაზე ნაკლები არ ვიქნებოდი ნამდვილად. მაგრამ ერთი რამე დამიჭირდა ძალიან, სინდის ნამუსზე ხელი ვერავინა. განსხვავებით თქვენგან, ჩემო ძვირფასობა. და დაანებე თავი აი ასე ხრა. ლოგაიდერს რუ გამოიყვანთ ახლა დავით აღმაშენებელი. ლოგაიდერი არის ერთ-ერთი დამაქცევარი ამ ქვეყნის, რიგითი სხვათა შორის. არა მთავარი, მაგრამ დამაქცევარია. და ჩემი ამოცანა იქნება, მოსკოვში სიარული კი არ არის, ცუდი ან კარგი. ვინ დადის იქ და ვინ ჩამოდის და ვინ სადმიდის და როგორ მიდის. რა შეეხება საგარეო ორიენტირებზე იყო აქ ლაპარაკი და თინიკომ თავის მოსაზრებები გამოთქვა, ბალხაზმა გამოთქვა. საბოლოო ჯამში მე ცოტა სხვანაირი მოსაზრება. საქართველო არის მარტო და უნდა იყოს მარტო. უნდა იყოს მარტო, იმიტომ რომ არც ის მხარდაჭერა იყოს საქართველოს ომის დროს მოხდა. თუ არ ვიცით სარკოზის განცხადება ჯორჯ ბუშმა რომ დაურეკა და უცხო აცალე რუსებს შევიდნენ თბილისში. თუ ის არ ვიცით რომ ამერიკის ხელისუფლება აცხადებდა რომ სააკაშვილი არ დემოკრატიულად არჩეული ხელ. რა თქმა უნდა მე ამერიკის გამოცხადება და მე არ ვიცი როგორ დემოკრატიულად არის არჩეული სააკა. მარტონი ვარ ჩვენ. და სიმარტოვაში არის ძალიან დიდი ხიბლი. დავალებოთ ამ მუქთახორობას, ამ პარაზიტობას. ხან მოსკოვში, ხან ბრიუსელში, ხან ისპაჰანში, ხან ყარაყორუმში, ხან კონსტანტინოპოლში, ხან ვაშინგტონში. დაანებეთ სირბილი ამას. და ვინც დარბის იმას მოუყურებთ ხალხო რა. ამ ქვეყანას აქვს შიდა ენერგია იმდენი, რომ თვითონ ფეხზე დადგეს და მერე რუსაც უნდა დაელაპარაკო, ამერიკელსაც, თურქსაც, სომეხსაც და სხვებსაც. ლარსისის გაიხსნაო, რა არის ამაში ბედნიერება, რა ნახე. არ არის ეს სწორი ლარსის გახსნა მარტო იმიტომ, რომ ამითი ხეიროს მარტო სომხეთი და ამითი ჩვენ, თქვენ არ იცით აზერბაიჯანის პრესაში რა ხდება. ლარსის გახსნასთან დაკავშირებით. ანტიქართული განწყობებია უკვე აზერბაიჯანში. თუ არ ვიცით რა მოყვება იმპერტებს, რომ გიუმრის მას სამხედრო ბაზას დაუკავშირდება რუსული ისა, პირთები და იმპერტის გახსნის უფლება რა აქვს. ცოტა ტვინი გავაძლიერეთ კაცო. და ყაზბეგის რაიონში თურმე სამუშაო ადგილები შეიქმნება. არ შეიძლება ასე ქმედებები უპასუხისგებლო ხელისუფლება და სამწუხაროდ ოპოზიციის დიდი ნაწილი ასევე უპასუხისგებლო. და რისთვის არიან ამ პოლიტიკაში ბოლოს და ბოლოს გამაგებია. განსხვავება ვერ იქნება ის პოლიტიკური ძალები, რომლების ამოცანები არის განსხვავებული ჩემო ძვირფასობა ტელემაყურებლებს მიმართა. ზოგ პარტიას უნდა ქვეყანას მდგომარეობიდან გამოიყვანოს, ზოგ პარტიას უნდა რომ ტელევიზორში დაინახოს საკუთარმა ცოლშვილმა. და ვერ ვიქნებით, ერთად არ გამოდის. ოთხი წელი რიანებს ყაზავთ, ეგრეთ წოდებული გაერთიანებული ოპოზიცია. არ გამოდის. როცა ვერავის ვერ შეასრულებს ვერაფერს იქა. ბაში მე იქ არ მივა და ცალკე გავაკეთებ. რა გამო ეს სხვა საკითხია. ან ვაიძულებ იმას საზოგადოებას და დაგარწმუნო ჩემს უპირატესობაში, ჩემ მოსაზრებების უპირატესობაში. ეს არის. არაზრო აქ ერთობას არ მოუგია რა. აქ იგებს სიმართლე ყოველთვის და ის პოლიტიკური ძალა, რომელიც დაარწმუნებს ადამიანებს თავის სიმართლეში, გულწრფელობაში და მე გულწრფელი ადამიანი ვარ, ჩემო ძვირფასობა, რასაც ვაპარებ უკან არაფერი არ მაქვს ნორმალურად. არ დამჭირვებია მე ეს არასდროს. და არც პოლიტიკაში უნდა თქვენ როგორ გონიათ, პოლიტიკა ისეთივეა როგორც აქ არის. თელ მსოფლიოში დამჭირვალია უკვე. გულწრფელები არიან უკვე პოლიტიკაში, სხვა საკითხია ნიჭიერები არიან თუ ნიჭიერები, მაგრამ გულწრფელი პოლიტიკოსი არის უკვე მსოფლიოში დაფასებული. არ დაიჯერო თქვენ რომ თანამდებობაზე როზის კაცი მას რაღაცა სიბრძნე აქვს უკან დამალული. არაფერს კამია უსულო არის ესა. აქედან ცოდნა არ მოდის. ცხეულის იმ ნაწილით რომლითაც სავარძელში ჯდება ადამიანი იქ ნიჭი და ჭკუა არ არსებობს. მითუმეტეს არ სინდისი. ამიტომ ერთნი ხართ თქვენ ჩემთვის რა. აბსოლუტურად ერთნი ხართ. მედლის ორი მხარე ხართ. ამიტომ ის პოლიტიკური ჯგუფი 95 წლიდან რომ გაასრულებთ ის შეხვედრაზე და მოხვედით ხელისუფლებაში, თქვენ უნდა წახვიდეთ, უნდა მოშორდეთ დროებით მაინც, სინდის ნამუსი როგორმეთ უნდა დაანებოთ დროებით, თავი, იმიტომ რომ დააქციეთ, ეს ქვეყანა დააქციეთ, ამოაგდეთ ფესურნიანად. მეტი რა გითხრათ ახლა? გამარჯობას როგორ უნდა მადლობა უნდა მითხრათ ამისთვის, კაცო? ხოდ ახლა ხوار გონიათ რომ ასე არის დიალოგში იბატება, ჭირა არაფერ დიალოგი, არაფერი სადიალოგო თქვენთან არ მაქვს.
დამარცხებები ხართ ამ ქვეყნებში. ძველი მოქალაქეთა კავშირი. ხალიქეთა ხართ, ხალაქეთა ხართ. ხა შევარნაძეს მოუწყობ კვანძ და უდე თან იმას, აღა მიშას უპირებთ რაღაცას. რაღაცას რომ აიმულოთ ხო ხედავ მე? ესაა ჩემი პოზიცია. აღა დავიღალე ამ იმითი. ცეგი ხო მადალია რა ნაცნობა ხალხის, ეს ქართული პოლიტიკა არილევა რა. კუეის ნავთობიაც საქართველოს აქვს მადანი ნაცნობა ხალხის პოლიტიკაში. ვისაც არ ეზარება ყველა ხშემოს. კარგით, ბატონ პეტრე, გავცაშველება გასცეთ. მინდა თქვა რომ სული ცირისწამება არ შეეხება ზურაბ ნოღაედელს. იმიტომ რომ იყო წარმატებული ბიზნესმენი, როცა იყო ბიზნესში და მაშინ არ იყო პოლიტიკაში. იყო წარმატებული მინისტრი და პრემიერ-მინისტრი, როცა იყო თავდაობაზე და ეს არის ბევრჯერ, ძალზე ბევრჯერ შემოწმებული, რაც მას შემდეგ რაც წავიდა პრემიერობიდან. იმიტომ რომ შეაგზავნეს ყოველნაირი ძალოვანები და ეძებდნენ და ეძებდნენ და სრული წესრიგის გარდა ვერაფერი ნახეს. ეს მინდა თქვა რომ აი ესეთი გამოსვლის შემდეგ ყველანი მადლობლები უნდა ვიყოთ, რომ ახლა მაინც ვინც კი ამას ისმენდა, არავის არ გაუჭირდება ვინ საღათაზრუნებს სწორი დასწრის გაკეთება. სხვა არ ვიცი. კარგი. ქართულებული ვაჟები მეშვა. და ეს მომენტი ვადასხოვერ დაგვისახელებთ, რამდენი ხანი იყო ბიზნესმენი ზურაბ ნოღაედელი. ესაც ცნობილია. ზეპირად არ მახსოვს ნამდვილად, მაგრამ მე მახსოვს უბრალოდ რომ ეს წლებში რა თანამდებობაზე იყო და იქნებ გითხრათ. ნოღაედელის ბენეფიცი აქვს თუ ჩვენ განაცემას? კი, ქვეყანაში არის ბატონო მოხაზ ვერ ხვდები. ხო და მეც უყურებ და გაოცებული ვარ. მე უყურებ და რამოდენიმეს. ნიგუბა ზარგებს რა გეხუბრა. არა, ეგეთ ხუბრა კარგით და იმიტომ რომ რა შეთქვი იმ ფათოს მე ვიზიარებ შენ ძალიან კარგად იცი და მოსულის დღიდან სანამ მოვიდოდა სააკაშვილი ხელისუფლებაში მე თუ ხედავდი რასაც დამარხებდა ქვეყანას დანარჩენები როგორ ვერ ხედავდით ეგ მიყვირს მე და ყულს რა შეხედავდი მშვენიერ კარგად შეხედავ 23-ში რევოლუცია რომ მოხდა 26-ში თქვი რომ ამ ქვეყნის საკუთარი უკუღ მაწასული მაგრამ ნუ ახლა ამის გამოძახებას აღარ რაღაცაზე გადა აზრი აღარა კითხვა პოლიტიკურ პარტიას მართლა ქნით ასეთი ხელები მომდის და პარტიას არ ქნით ჩვენ შევქმენით ესეთი არა გულაშვილი ქნის მართლაც გულაშვილი ქნის პოლიტიკურ პარტიას არა არ ქნით პოლიტიკურ პარტიას ჩვენ ქნით საზოგადოებრივ სახალხო მართლმადებლურ მოძრაობას პრინციპში შექმნილი გვაქვს უკვე მე ვარ თავმჯდომარე ამ ორგანიზაციის 25-ში გვა გაცხადება ფორთიარჩი გებათიჟებით მომზადდით ა ჩვენთან არიან ბატონი ელის ბარჯაველიძე, ბატონი რეზუ ამაშუკელი, ბატონი სოსო ჯაჭვლიანი, ბატონი მამუკა გიორგაძე, ქალბატონი ნანა დევდარიანი და მრავალი სხვა, ბატონი გურამფეთ ცხალავა და ასე შემდეგ, გიორგი უძილაური და ასე შემდეგ. ეს არის მართმადიდებლური მოძრაობა, როგორც სახელში არის, მიზანი არის რომ კონკორდატის ხელშეკრულება, რომელიც არის დადებული, რომ არ სრულდება ამის შესრულება და საერო ხელისუფლებაში იმ ხალხისათვის ხარის დაჭერა, ვინც ქართულ ეროვნულ ინტერესებს დაუჭერს ხარს, მართლმადიდებლურ ინტერესებს. შეებრძოლებით ყველა, ასე ვთქვათ, იმ ადამიანს, რომელიც ებრძვის ქართულ ეკლესიას და მის, ასე ვთქვათ, ავტორიტეტს. ბატონო, ერთი კითხვა მაქვს. ხელისუფლება მიხეილ სააკაშვილის მეუღებელია თქვენთვის. რა თქმა უნდა. მაგრამ ბიზნეს პარტნიორი როგორ არის ბეჟუაშვილი მაგალითად? არანაირი ბიზნეს პარტნიორი ჩემი ბეჟუაშვილი არ არის. იყო ეს პერიოდი, ჩვენ მქონდა შექმნილი გადაცემა კაპიტალი და ეს უკვე დიდი ხანია, ფაქტიურად 1 წელია ჩვენ არანაირი პარტნიორობა არ აქვს, იმიტომ რომ ეს პროექტი იმან სხვანაირად დაინახა, მე სხვანაირად და უბრალოდ დავშორდით. მე მივყიდე მას თავის წილი და არანაირი შეხება მასთან არ ამაკ და არც სურვილი აღარა მაქვს, იმიტომ რომ მასთან ბიზნეს პარტნიორობა უბრალოდ წარმოუდგენელია. მას გონია რომ თვითონ როგორც ხედავს, ეს უნდა იყოს ამ მედიაში ბეჟუაშვილზე მეტად ნამდვილად მეტი მაგ გაკეთებული. შესაბამისად დაიხურა ეს პროექტიც, რასაც ქვია კაპიტალი, იცით თქვენ, და GBC დარჩა მარტო სააგენტო, რომელშიც როგორც გითხარით, არანაირი შეხება არ არის. კარგი, თქვენ რაღაც თქმაც უნდა და მე ეს თქმაც სურდა პრინციპში ნაწილობრივ თქვი. თქვენ მაკითხავთ, ასე ვთქვათ, გამოცემინავაზე პასუხი, რაც შეეხება მიდგომას, მე გუბას აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ის ხალხი უნდა საუბრობდეს ქართულ პოლიტიკაში, რომელიც ქართული ინტერესებით საზრდოობს, არც რუსული, არც ამერიკული ინტერესებით. და სანამ ეს ხალხი არ გაჩდება საქართველოს პოლიტიკაში, ქართულ პოლიტიკაში, გულღიათ არ ეტყვის თავის საქმეს და არ
შექმნის კონკრეტულ პროდუქტს, რასაც ქვია ქართული პოლიტიკა, რომელიც არ არსებობს რეალურად. აი გუბაზმი რაც ხვა, აბსოლუტურად ფიზი არ, იმიტომ რომ მართლაც მოვიდა რაღაცა ჯგუფი და ამ ჯგუფმა აიღო ყველაფერი, ბიზნესი, ეკონომიკა, ყველაფერი აქ ხელში დაჭერილი. არ უნდა ამ ჯგუფს რომ ხელიდან გაუშვას და მე უბრალოდ მართლა მაინტერესებს. ეს რევოლუცია მოახდინა ჟვანიამ, ბურჯანაძემ, სააკაშვილმა, იქ მერაბიშვილმა და ასე შემდეგ. ყველა გადავიდა ოპოზიციაში, მარტო სააკაშვილი და მერაბიშვილი დარჩათ. ეხლა რას უნდა ველოდოთ, რომ ოპოზიციაში გადმოვიდეს მერაბიშვილი? და უნდა მივიღოთ მე რასთორე და არ უნდა ვეკამათოთ, ხო? მე ხაბოთ ესეთია მოწმე. მე უბრალოდ მოქალაქეთა კავშირი. მოქალაქეთა კავშირი ძალიან ბევრი წევრია მოქალაქეთა კავშირის დღეს ოპოზიციაში. რა არის? კი, დაერთიანებული ოპოზიციაში არ არის გუბა, ძალიან ბევრი წერი მოქალაქეთა კავშირის. თქვენ გონიათ ის იმ ღირებულების მატარებლები არ არიან? ეს არის რაც მოძრაობა არის მოქალაქეთა. აბსოლუტურად მოწყვეტილი და უმთავრესად გეტყვი. აი ის ლიბერალ ვითომ ფსევდოლიბერალური ღირებულება. ლიბერალი იყო ილია ჯავჯავაძე. ეთაფრები, მაგრამ ეს არის ფსევდოლიბერალური ღირებულებები, რომელსაც ვითომ თავისუფლების ინსტიტუტი მართავს, მაგრამ სინამდვილეში ძალიან ბევრი ამ იდეოლოგიის მატარებელი, რომელიც ქვეყანას იყავს კატასტროფისკენ. რაც ხდება, ხო, აი ეს პროპაგანდა მიდის აღვირახსნილი, რა უნდათ რომ საქართველოსში მაინდავენ ზერცქესიანი ქორწინება დაამკვიდრონ, თუ რას აკეთებენ აი აღვირახსნილი კომპანიით, რასაც საინფორმაციო საშუალებებში მასობრივად პროპაგანდას უწევენ ჰომოსექსუალიზმმა, ლესბოსელობას. რა ხდება ეს გამაგებინე? ეს რომელ ქვეყანაში ხდება? დავით აღმაშენებლის და ქეთევან დედოფლის ქვეყანაში ხდება, რომელიც სიშიშვლე რო გამოუჩნდა, იმაზე შეკივლა. წამებაზე არ შეუკივლია, ამ ქვეყანაში შეიძლება ესეთი რაღაცები იყოს დაცული. ამიტომ ჩვენ ზუსტად აი ეს მოძრაობა შევებძოლებით ყოველგვარ აი ესეთ გამოვლინებას. ტელევიზიები რო გადაიქცა ბოდიში და მაპატიე მაყურებელმა პრეზერვატივს რო დაემსგავსა ლოგო, ფრთიანი ლოგო, ბადრი პატარკაციშვილის ნაოცნებარი ტელევიზია, რეებს რა პროპაგანდა საწარმოებს? არა, რას აუბედურებს და აპარტახებს? კარგი, იმარცე აღარ გინდა, კარგი, დიდი მადლობა. ან ბოლოს ის რო არის მეორე ტელევიზია, რა ქვია, გეი ტივის რო ეძახიან ჩალებში, რა ხდება გამარჯვებულია? იცი და ამ ბოლო ორი მოსაზრება დავასრულოთ თუ ბატონ გუბა საქმელი თქვით ბოლომდე. არა, ნუ რა ვიცი, ვისაუბროთ კიდევ. ერთ-ორი საათი. დიდხანს შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ უნდა დავასრულოთ იმავე. არა, მე უბრალოდ და რა შეიძლება მე რაღაცას ვიტყვი. რუსეთთან დიალოგი არის აუცილებელი, მაგრამ ეს დიალოგი არ უნდა გადაიზარდოს სიყვარულის რაღაცა გამოხატვაში. დიალოგი იმისთვის არის საჭირო, რომ შერბილდეს ის აგრესიული დამოკიდებულება, რა აგრესიული დამოკიდებულებაც მოდის. შერბილდეს იგივე ასე ვთქვათ, სომხების წაქეზება რო სამცხე-ჯავახეთის ასე ვთქვათ შეყაფალება მოხდეს. ეს რუსეთთან დიალოგი საჭიროა, იმიტომ რომ დიპლომატიური დამოკიდებულება თავისი ფორმები და რამდენად გამოსვლადია ესა რა, ამას აქვს მნიშვნელობა რა. გუბა, საერთოდ რომ გავხსენოდა მეორე დღეს ყარაბაღმა აღიარა, ახლა ყარაბაღი აღიარება არ გაიცნობა, რომ გულია სომხეთს გაუხსენეთ ლარსი და მე სომხეთმა არ აღიარა აფხაზეთთან ცხინვალი და ყარაბაღს არ თქვა სამაგიეროდ ყარაბაღმა აღიარა. ბატონო, რა არის ესა? რასთან გვაქვს საქმე? თუ არა ეროვნულ ბედოვლათობასთან. რამას ვიტანთ, ხლაპავთ ჩვენ ამას. და რამდენად ეს გადავყლაპეთ? იმდენად როგორია ასეთ ხელისუფლება? მეორე გადავყლაპეთ სამწუხაროდ. ეხლა არის ესეთი ინიციატივა, მე მინდა ამაზე, რომ არის ესეთი ინიციატივა, რომ სააკაშვილის ასე ვთქვათ რეჟიმის მსხვერპლს დაუდგან მემორიალი. შულფარ მამების ინიციატივაა და სხვების და მე საზოგადოებას მოუწოდებ, რომ ეს ძალიან თვალსაჩინო ნიმუში იქნება ესეთი მემორიალის დადგმა. და რუსეთს დაუბრუნდები ისევ თემას, რომ დიალოგი არის აუცილებელი, ოღონდ დიალოგი უნდა შედგეს საზოგადოების წარმომადგენლებს შორის. ჩემი პოზიცია არის ესეთი, ეს უნდა იყოს ფართო მასშტაბიანი. ჩვენ გვაქვს დაწყებული ეს თემა და ჩემი საზოგადოების პოლიტიკოსების იქ ჩართვა ნაადრევია და შეიძლება ისიც გააფუჭოს. რაც ჩვენ მივახციეთ ამ საზოგადოებრივი დიალოგით, ჟურნალისტების და საზოგადოებრივი წარმომადგენლების დიალოგით. ამიტომ ასეთივე დიალოგი არის საჭირო აფხაზებთან და ოსებთან. ჩვენ გვაქვს შექმნილი კომისია,
სადაც ოსერის წარმომადგენლები კოსტა ძუგაევი პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარეა და ნათელა აკაბა საზოგადოებრივი პალატის თავმჯდომარე აფხაზეთიდან და ხოთა შერტი შეხოდრა და ვცდილობთ რომ რაღაც მონიტორინგის ჯგუფები შედგეს რომლებიც შევლენ იგივე ფინალში და იგივე აფხაზეთში და ამ დიალოგს ახალხო დიპლომატიის სახით განვახორციელ. კარგი ბატონო. ქავატანტინა თქვენ გვითხარით ბოლოს. და აი იმაზე რას ფიქრობთ რომ შეიძლება მაინც რა ვქნა ახლა ვერ გავიქცევი ამ რეალობას. დღეს ნუ რაღაცა მინიშნებები იყოსავით ახლა რომ შეიძლება აი პრაიმერისტთა ჯგუფმა საკუთარი კანდიდატურა დააყენოს. აი ამას რუსეთი დაიწყეთ და ვაკემდე მოვიდეთ. ამაზე მარტივი პასუხი არსებობს ახლა. სერიოზული კომენტარი ბევრი იყო და ნამდვილად არ ვაპირებ უსასრულოდ ამ არსებულ თემაზე საუბარს. ჩემი პასუხი ესეთია, რომ პრაიმერი ჩაატარა რომ პუტინთან შემდეგი შეხვედრის გამოვლენაზე და ამაზე იბრძოლონ. ახლა იმით რომ მეტი არაფერი აღარ არის როგორც ასე დარჩა. რა შეხება მასაც საუბრობთ, მე აბსოლუტურად ვეთანხმები. ნახავს რომ პირველი ბუნებრივია რომ ეს ადამიანური ურთიერთობები არ უნდა გაწყდეს, ეს არ არის პოლიტიკის დონეზე და ეს არ არის რაღაც ომობანას თამაშის დონეზე არ უნდა იყოს. ექსპერტები, ჟურნალისტები, წერლები, არ ვიცი, საზოგადოების სხვადასხვა სეგმენტის და ჯგუფების წარმომადგენლები ამ ურთიერთობებში მუდმივად უნდა იყვნენ, იმიტომ რომ ჩვენ ეს არ ყოფილა ბრძოლა ხალხებს შორის, ხო და ომი ხალხებს შორის, ეს იყო პრინციპულად სხვა ტიპის მოვლენა. მეორე, აფხაზებთან და ოსებს რაც შეეხება, მე არ ვეთანხმები იმ მოსაზრებას, რომელიც აქ ითქვა და პრინციპულად არ ვეთანხმები, რომ აფხაზებთან და ოსებთან ურთიერთობების გზა მოსკოვზე გადის. ეს არ არის სიმართლე, ეს არის ხო, განსაკუთრებით აფხაზებთან ვეთანხმებით. ეს არის მორიგი კლიშე, რომლის დამკვიდრებასაც ერთად ცდილობენ ხელისუფლება და ოპოზიციის რაღაცა ჯგუფები, როგორც რაღაც ლეგიტიმაციას საკუთარი მოქმედებების. აფხაზებთან და ოსებთან და განსაკუთრებით აფხაზებთან ურთიერთობების გზა ყველაზე უფრო მეტად ბრიუსელზე გადის. თუნდაც იმ კითხვიდან გამომდინარე და იმ კონტექსტიდან რაც თქვენ წეღან დასვით. ჩვენი მთავარი ამოცანა ყველაზე რეალისტური გეგმა, ყველაზე რეალისტური ხედვა და ყველაზე რეალისტური შესაძლებლობა საქართველოს და აფხაზეთის ერთ სახელმწიფოში თანაცხოვრების და ერთ სახელმწიფოში ყოფნის არის ორივე ერთად ევროკავშირში. ორივე ერთად ერთი სახელმწიფოებრივი სივრცე ევროკავშირში. აღონ ბუნებრივია ეს ვერ მოხდება ისე რომ შენახთან ქუჩაში ხალხი ხოცოთ ან სახლები ანგრიო და თან ევროკავშირში დასვლა გინდოდეს, ხო? ეს სრულიად შეუთავსებელი მოვლენები და მოქმედებებია ერთმანეთთან. ის ურთიერთობები რომელიც წლების განმავლობაში არსებობდა და არასოდეს არც ერთი დღით არ გაწყვეტილა აფხაზებთან, ისევე როგორც ოსებთან, მაგრამ გაცილებით უფრო მეტი ინტენსივობით აფხაზებთან, ნათელა აკაბა იყო აქ ნახსენები და უამრავი სხვა ადამიანის გვარი შემიძლია მე ჩამოვთვალო, რომლებიც წლების განმავლობაში ამ ხიდებს ინარჩუნებდნენ. ეს ურთიერთობები უნდა შენარჩუნდეს, უნდა გაგზავნოს, უნდა გაღმავდეს და სხვათა შორის პატრონი ნოღაიძის აქტი იყო სწორედ, რომელიცაც თავის დროზე ასეთ ურთიერთობებს ბარიერი გაუჩნდა და რომელიცაც დიახ, დიახ. ბატონო ნოღაიძემ, როგორც პრემიერ-მინისტრმა, თავის დროზე ხელი მოაწერა აქტს, რომელიცაც დავალება იყო გაცემული და ყველა ასეთი შეხვედრა უნდა ყოფილიყო შეთანხმებული, გაუგებარია რატო, რა მიზნით, რა მოტივაციით ხელისუფლებასთან. შეხვედრები, რომელიც ძალიან ინტენსიური ურთიერთობა მიდიოდა ევროპელების ეგიდით, ძალიან სერიოზული, რამოდენიმე წლის განმავლობაში და ძალიან სერიოზული, ამის შესახებ ნაკლებად ინფორმირებულია წინ საზოგადოება. შეორნების ხელისუფლების დროს გულისხმობ და ძალიან სერიოზულ შედეგებზე გადიოდა ეს. სააკაშვილი მოვიდა და ჩაჭრა ეს. ეს იყო ჩამოსულები იყვნენ რამოდენიმეჯერ. სხვათა შორის კონსტანტინე ბოკერია იყო წინააღმდეგი ამის ჩაჭრის. ახლა მარტივად გაქვა. თანასაწყისში ბოკერია იყო სასტიკად წინააღმდეგი რომ ეს არ ჩაჭრილიყო, პირიქით უნდა გაგზელებულიყო, მაგრამ მე ბადამში და შამბა ჩამოსული იყო. ისევე როგორც გოგა თავის დროზე როდესაც ის ჩაჭრა მერე ეს სააკაშვილი თქვენო იყო პოლიტიკური ტურიზმის ახალ დაგროვა. შლაინინგის პროცესი არის. შლაინინგის პროცესიც მათ შორის, მაგრამ ეს არ იყო ერთადერთი პროცესი, იყო 3-4 პარალელური პროცესი, რომელიც კომისია დაასახელეთ, ეს არის სტრასბურგის დიალოგის ფორმატი. კი ბატონო, ანუ ფორმატი დაახლოებით იგივეა და შეიძლება სხვადასხვა სახელები დავარქოთ და ეს არის აბსოლუტურად აუცილებელი, აბსოლუტურად საჭირო, ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის სწორედ ის ხიდები და ის ძაფები, რომლებიც მუდმივად უნდა არსებობდეს იმისათვის, რომ დაეხმაროს პოლიტიკურ პროცესს, რომელიც რაღაცა მომენტში და რაღაც ეტაპზე აუცილებლად დაიწყება. და სხვათა შორის, აი ამ სწორედ შლაინინგის პროცესის ფარგლებში ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ სამოქალაქო დიალოგის ფორმატში რამოდენიმე შეხვედრა შედგა ირაკლი ალასანიას, მაშინ აფხაზეთის მთავრობის ხელმძღვანელსა და
აფხაზეთის ხელისუფლების საკმაოდ მაღალ ჩინოსნებს თუ შეიძლება ესე უწოდოთ, თუ დეფაქტო მაღალ ჩინოსნებს, ხო, ალბათ ესე უნდა ვთქვა. შორის სწორედ ამ ფორმატში ხდებოდა როგორც ნაწილი აი ამ სამოქალაქო დიალოგის და ნუ აი ეს პროცესი რომ შეხება საზოგადოება ინფორმირებულია შემდეგ და რაც ირაკლის სახელს უკავშირდება, სწორედ იქიდან იყო გენერირებული კონსულტაციები ხდებოდა ოფიციალურ მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდომამდე გაცილებით უფრო ადრე ესეთ არაფორმალურ ფორმატებში რაც შესაძლებელს ხდებდა მოსინჯვას პოზიციების და შემდეგ უკვე მოლაპარაკების მაგიდასთან მეგობრებთან და პარტნიორ სახელმწიფო წარმომადგენლებთან ერთად ამის გადაწყვეტას და რაც შეეხება პოლიტიკოსებს და ამით დავასრულებ დიალოგს პოლიტიკოსებს შორის მე ამასაც არ გამოვრიცხავ როგორც რაღაც ესე აბსოლუტურად გამორიცხულ კატეგორიას მაგრამ ის რასაც გამოვრიცხავ ეს არის ვეახლოთ ყარაყურუმში ჩავიდეთ მოსკოვში და იქ რაღაცა კუთხესთან ადგილი მოვიპოვოთ ერთი და მეორე ჩემთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი როდესაც ასეთი ურთიერთობა ხდება პირისპირ და განსაკუთრებით მოსკოვში, მაგრამ პირისპირ ეს უნდა ხდებოდეს საერთაშორისო ფორმატში, ჩვენს პარტნიორებთან ერთად, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არავითარი აზრი, არავითარი შედეგი, ასეთ მოლაპარაკებებზე, ასეთ საუბრებს არასოდეს არ ექნება, მაგრამ მანამ სანამ ხელისუფლებაში ორი მხარის სამწუხაროდ ის ადამიანები არიან, რომლებიც არიან. ანუ ჩვენ რეალურად ვლაპარაკობთ ორ აბსოლუტურად იდენტურ რეჟიმზე, ორ ავტორიტარულ რეჟიმზე, ორ ქვეყანაში, რომელსაც რომელმაც შექმნა ის პრობლემები, რომელიც დღეს საქართველოსშია და ქართულ-რუსულ ურთიერთობებში. ამიტომ ჩემი აზრით ეს თემა რაღაც მომენტში უნდა დაიხუროს და მე ერთი ძალიან შეიძლება ცუდი რამე უნდა ვთქვა ამ ეთერში, რომ ხშირად ჩვენი ძალიან პატარა სეგმენტი თავისუფალი მედიის, მაგრამ რომელიც ჯერ კიდევ შერჩენილია, ხდება ხოლმე სახელისუფლებო არხების პროპაგანდირებული და მას ტირაჟირებული თემების წყობის ქვეშ. და რატომღაც ითვლება, რომ აი რუსთავი ორი იმედი პირველი არხი და თქვენს მიერ დახასიათ დასახელებული ტელევიზია რაღაც თემას რო გააჩენს და მუდმივად იმაზე რომ ილაპარაკებს, ეს არის ქვეყანაში მთავარი თემა და ეხლა უნდა ყველა ჩადგეს რიჩი და იმანაც იმავე თემებზე უნდა ილაპარაკოს. მაშინ როდესაც ქვეყანაში უამრავი სხვა რამე ხდება. ამის პარალელურად, ამ მოვლენების პარალელურად არ შეიძლება დაუსრულებლად ვლაპარაკობდეთ ერთსა და იმავე თემაზე. ყველაფერს თავის სახელი დარქმეული აქვს, პოზიციები ნათელია, საზოგადოებისთვისაც, ჟურნალისტებისთვისაც, ჩვენთვისაც. ვერაფერი ვერ მოხდება ახლა ამ ქვეყანაში ისეთი, რაც ჩვენ და ზურაბ ნოღაიძეს პოლიტიკურ პარტნიორებად გვაქცევს ოდესმე. ვერაფერი ვერ მოხდება. იმიტომ რომ ესეთი რაღაცები უბრალოდ ბუნებაში არ ხდება ადამიანებთან. არა, მე არ ვარ არსებობს, მაგრამ გავიგეთ ყველაფერი ნათქვამია, ყველაფერი ნათელია, პოზიციები გამოკვეთილია, ცალსახაა და ჩვენი გზები გაყრილია, ჩვენი გზები არასოდეს არ შეერთდება, არასოდეს. ამიტომ საზოგადოებამ უნდა გააკეთოს ეს არჩევანი, უნდა გააუნოს მიჯნა და უნდა ჩამოყალიბდეს რა უნდა. უნდა ომობანა ეთამაშოს რუსეთს ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად, უნდა ყმობა შესთავაზოს რუსეთს პრაიმერისტებთან ერთად და სამართლიანი საქართველოს თაოსნობით, ისე ძალიან საინტერესო სახელი დაირქვით სამართლიანობა, ძალიან ასოცირდება ნოღაიძეთან. და უნდა აირჩიოს გზა თავისუფალი, დემოკრატიული, დასავლეთზე, დასავლურ ფასეულობებზე ორიენტირებული ქართული სახელმწიფოს. ეს არის ის სამი არჩევანი, რომელიც ზედაპირზე დევს, წინ არის არჩევნები და ქართული საზოგადოების ამ სახელმწიფოს მოქალაქეების გადასაწყვეტია, რომელ გზას აირჩიოს. საბედნიეროდ ეს ორიენტირები ვიცი. ცნობილია, ნათელია, ეჭქვეშ დაყენების საფუძველი არავის არ აქვს, მაგრამ ყოველი არჩევნები არის მორიგი ტესტი და მორიგი გამოცდა იმ ღირებულებების, რომელიც 20 წლის წინ გააკეთა, იმ ღირებულებითი არჩევნების, რომელიც 20 წლის წინ გააკეთა ქართულმა სახელმწიფომ. ბატონობას თქვენ და უნდა დავასრულოთ გაცხადება. აი, ორიოდე წუთი მარტო მინდა თქვა, რომ თინას აფხანს ეხმაურება ეს რა. რა არის გასაკეთებელი ხო? აი, ყველაზე ერთ-ერთი მთავარი დამწუგნველი ჩვენ საზოგადოების არის ტერიტორიების პრობლემა. და ძალიან ბევრი გამოსავალს ვერ ხედავს ამაში, ან ძალიან ბევრს თავაზობს ხელისუფლება, ან პოლიტიკური ოპოზიციის ნაწილი ფსევდო გამოსავალს. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, არის გამოსავალი, ოღონდ ისე ვიმეორებ. არის შეკითხვები, რომელზედაც ჩვენ თვითონ დღეს პასუხი არ აგვაქვს. მაგალითად, აი დღე ჩამოვიდა თქვათ აფხაზი ადამიანი და გვეკითხება, ძვირფასო ქართველებო, რატომ უნდა ვიცხოვროთ ჩვენ ქართულ სახელმწიფოში ამეცნობ? კანონი არ კანონობს, არანორმალური ხელისუფლება ყავთ, კორუფცია, ელიტური კორუფცია თუ რაც კიდე დაარქვით, ყვავის, თვითმართველობა არა გაქვთ, საკუთარ ეროვნულ ფასეულობებს ვერ იცავთ, ჩვენ საზოგადოებაა, ბიუჯეტი არ გივარგავთ, დამოუკიდებელი საგარეო და საშინაო პოლიტიკა არა გაქვთ,
ხართ ბიზნესი დარბეული არის, ეკონომიკა არ აქვს, არაფერი არ აქვს. აი, ზები გაფუჭებული. დიახ, რას ხთავაზობ? სამაგეროდ ვიალტიმ. ხო. აი, რას ხო ამ საუბრს ვიფოს მეგობრებო. სანამდე ამ შეკითხვებზე ჩვენ პასუხი არ გვექნება, მანამდე საუბრები აი როგორ დავიბრუნოთ? არ დაბრუნდებიან ისინი აქ. თორემ მე მეტყვით რა ძალიან საინტერესო პროცესები მიდის აფხაზურ საზოგადოებაში. უკმაყოფილება რუსული ოკუპაციის მიმართ იქ ძალიან იზრდება. მე მინდა ვთქვა, რომ დიფერენცირებაც უნდა მოვახდინოთ ალბათ ჩვენ ოსური და აფხაზური პრობლემების. სააკაშვილმა მოახერხა სხვათაშორის აფხაზები და ოსები არასოდეს ერთი ფრონტით არ გუპირისპირდებოდნენ. მარტო ამან მოახერხა სააკაშვილმა თავისი მაიმუნობით და თავისი სიბეცით და სისულელით და ცელკობით. ეს უნდა გავყოთ ჩვენ აფხაზური და ოსური პრობლემა როგორმე უნდა გავყოთ. ამაზე არის იმპულსები. მე გეტყვით, ძალიან კარგი გამოძახილი ქონდა გადახსენებთ ამას 26 მაისს, როცა ქართველი ხალხი 70000 კაცი, ხა შერჩევით იქ არ მიგვიყვანია, აფხაზოფილები ყველა არ ყოფილა, ხო? ფერზე დამდგარი მიესალმა ქართველი ხალხი აფხაზობას და ოსობას, ხო? ახლა თქვენ წარმოგიდგენიათ ებრაელები და პალესტინელები ერთმანეთს მიესალმონ, ან სერბები და ალბანელები, ან სინჰალები და ტამილები, ხო ეს გამორიცხვა? ჩვენ ისეთი დიდი პრობლემა, რასაც ჰქვია კულტურული შეუთავსებლობა, ამ ხალხებთან არ აქვს. სერბის და ალბანელის პრობლემა ამაში მდგომარეობს, კულტურული შეუთავსებლობა. ამიტომ გამოსავალი არის პროცესი იქ აფხაზურ საზოგადოებაში, დამიჯერეთ, დღეს საჩვენო მიდის უკვე. ოღონ ჩვენ რაღაცები უნდა დავახვედროთ აქედან. მათ ქართველების შიში არ უნდა ქონდეთ მთელი ამოცანა ჩვენი ეს არის. აი თინამ თქვა, ხო, აბსოლუტურად იდენტური არის სააკაშვილისა და პუტინის მართველობა ქვეყნის შიგნით. აბსოლუტურად არავითარი განსხვავება არ არის. თუ ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი და თავისუფალი ქვეყანა უნდა ვიყოთ, ეს ჩვენი დეკლარირება არ უნდა იყოს. განსხვავებული სტრუქტურული სახელმწიფო უნდა შეხვდეთ, რაც ხდება ფინელებმა თავის დროს. იქ არის დანიშმეთი, ხო, მაგალითად რუსეთში დანიშმეთი დემოკრატია არის, ხო, ყველას ნიშნავს. მაშინ შენ აქ არჩევები უნდა ქონდეს. არ აქვს თვითმმართველობა რუსეთში, შენ მაშინ რეალური თვითმმართველობა უნდა ქონდეს, ბიუჯეტები უნდა ქონდეს. განსხვავებულ სტრუქტურას რუსეთ ყველაზე დიდი დაცვა, ოლიგარქიის მაგივრად ბიზნესმენები უნდა ქონდეს. ფულის შოვნა თანამდებობასთან გაიგივებული არ უნდა იყოს. რა საქართველოში არ თქვენ ნახეთ, აი ძალიან ხშირად მალხაზის გაზეთში ქვეყნდებოდა ყველაზე მდიდარი ადამიანების სია, ხო? 10-დან 9 თანამდებობაზე. 10-დან 9 იყო თანამდებობის პირი. რამდენი თანამდებობის პირი მოხდება იქ? ანუ განსხვავებული სისტემას რო შექმნი, მე ის აფხაზის და ოსეთის საწავა შემოძვირფასოთ. ვერსად ვერ წავლებ, მობრუნდებიან ნახეთ. მათ აქვს პრობლემა, გადარჩენის პრობლემა, აი აფხაზებს რა მიკრო ხალხის ფსიქიკა ცოტანი არის. 50000 საღარალია, გენოფონდის პრობლემა აქვს უკვე, ხო? იმიტომ რომ ომმა ძალიან აზარალა 6000 ახალგაზრდა იყო თქვით, ხო? სად შეიძლება აფხაზი გადარჩეს ყველაზე მეტად, რუსულ სახელმწიფოში თუ ქართულ სახელმწიფოში? რა თქმა უნდა ქართულში, მაგრამ აქედან არ უნდა დაემუქრო რაში. არ უნდა ქონდეს მას შიში, რომ შენ დაახჯობ მას, სულ სამოართმო, ხო? აი ეს უნდა შევთავაზოთ. კარგი, ძლიერი სახელმწიფო რეფორმები, რაც ჭირდება, რეალური დემოკრატიის დამყარება, რეალური თვითმმართველობის დამყარება. რა არის ბოლოს და ბოლოს დემოკრატია, ამდენს რომ ლაპარაკობ და არც არავინ არ ახსნა? ორი რამეა: არჩევითობა და მოკლევადიანობა, მორჩა და გათავდა. ეს უნდა რაღაცა ხარხიმო მარ. ორი პრობლემა გვაქვს, ხო? ჩვენ ქართულ ხალხს გვაქვს ორი პრობლემა. პირველი პრობლემა: ქართული ხალხი არ მონაწილეობს თავის ქვეყნის შენებლობაში, არ არჩევიებენ, უყალბებენ, ხო? და მეორე: ეს ქვეყანა ჩვენ არ გვეკუთვნის. ანუ ქონებრივი თვალსაზრისით, მესაკუთრულ თვალსაზრისით, ეს ქვეყანა ჩვენი არ არის, ხალხო. ძვირფასო ქართველებო, არაქართველებო, ყველანი ერთი ვართ. მე ქართველ ერს როცა ვამბობ, იქ ყველა იგულისხმება: ეთნიკური ქართველიც და ეთნიკური არაქართველიც, ხო? ეს ქვეყანა ჩვენი არ არის, დგმურებად გვაქციეს და გვაქცია ამ ხელისუფლება. ვინც დღეს ხელისუფლებაშია და ვინც გუშინ იყო ხელისუფლებაში და დღეს ჩემს უფრო მაგარი ოპოზიციონერი და მაგარი ქართველი რო გამოდის. ამათი ბრალია ეს ყველაფერი და ამიტომ შენ როცა ამბობ ალეკო, რომ აი გაურკვევლობაა სასუდე, რატოა სასუდე? გარკვეულია ყველაფერი. თუ დაინახავ,
და თუ ვერ დაინახავ ხო ნუ ახლა რა თქმა უნდა ყოველთვის გამოკვლობა შეიძლება აღმოჩნდეს სიყრულიდან და სიბრმავიდან უნდა გამოვიდეთ უკვე უნდა გავარჩიოთ ის პოლიტიკურ ბიოგრაფიებს ჩემო ძვირფასებო მიაქციეთ ყოველთვის ყურადღება ძალიან მალე გულმოვიწყვები ნუ გავხდებით ხოლმე ძალიან მალე ვიცი ცუდის დავიწყებაც და კარგის დავიწყებაც რაც არ არის კარგი ნიშანი და ბოლო შენ სიტყვას ვიტყვი რა ებრაელებს აქვთ ასეთი თხოვნა უფლისადმი ლოცვა უფალო მომეცი უნარი გავარჩიო ავიდა კარგი ღმერთო მიეცი ქართველ ხალხს უნარი გაარჩიოს ავიდა კარგი და ყველა პრობლემა მოგვარებული იქნება ბატონო პედრო თქვენი თქვით სიტყვას მოკლე თუ შეიძლება უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაწყვეტილება ძალიან მოკლე ხო ვინაიდან უსასრულო საგრეჩკარულო ხერხდება ბატონო გულასაცა ერთები არ შემიძლია უნდა ვიდგე აგებული ხო შეგახსენეთ რომ ეუთოს ეგიდით მოეწერა ხელი გეგმას ცხინვალის რეგიონის კომიტეტის მოგვარებას მას ნოღაიდერის გეგმა დაერქვა მასში გაწერილი იყო ყველა ეს ღონისძიება სხვა შორის ეუთოს ფარგლებში რუსეთს მოაწერა ამაზე ხელი ისე იყო შედგენილი უარი ვერ თქვეს და ყველაფერი მოგვარდებოდა რომ არა ზოგიერთების შური და სულსწრაფობა ეს ერთი და მეორე აი კონსტრუქციული მიდგომა რასაც ითხოვს ჩვენი საზოგადოება თელი ჩვენი ხალხი ჩვენს დავიცავი თავიდან ბოლომდე მეკვლინკე პარტნიორებას დააფასეს და მოსახლეობას ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის რომ ოპოზიცია ყოფილიყო მაქსიმალურად ერთიანი რისთვის ჩვენი ხალხის ინტერესების დასაცავად ვაკეთებდით ვაკეთებთ და გავაკეთებთ დიდი მადლობა რა ხავს თქვენ ეს ოპოზიცია და რა ვქნათ ახლა ერთიშვილი რო წავიდეს ხოლმე მივიღოთ ოპოზიციაში და ყველი დაუკრათ და მაგიდასთან შემოუჯდეთ და ფული ამიღოთ თუ როგორ უნდა მომიქცეთ თქვენ არ გეკნებათ უცნაც ვიცი მაგრამ ჩვენ ვისაც პრობლემა გვაქვს გაგვატარეთ რა არ გინდა ეს ყალბი მოწოდებები და რაღაცა განცხადებები რომელსაც თქვენი ლიდერი აკეთებს ხშირშიათ უტრალეჟებს გააკეთებს იმდან ჯერ მიიღებს პასუხს და ეს არ ამგონია რომ მაინც და მაინც მის ინტერესებში იყოს მიხედოს საკუთარ ფულს და საკუთარ პოლიტიკურ ინტერესებს და თავი დაანებოს ყველას სწორედ ვერ მიხედავს ხო გასაგებია და ამიტომ ვიძახი რომ მიხედოს იმ საკუთარ ფულს გასაგებია რომ პოლიტიკა ზოგისთვის ბიზნესია ზოგისთვის ფულის გადარჩენაა გავიგეთ ნოღაიდელის პრობლემა და ამიტომ გადაარჩინოს ეს თავის ფული დაანებოს ქართულ ხალხს თავი და ყველაფერი იქნება მშვიდად. ხანა მაგარია ამას, ანაკეთ მიიღებს პასუხს ყოველთვის, ყოველთვის. ჩვენ მინდა რომ გადავარჩინოთ ეს ქვეყანა და ამასათვის გვჭირდება 4 რაღაცა. პირველი გვჭირდება ქართულ ტრადიციების შენარჩუნება, კავკასიური ტრადიციების დაყრდნობით. კავკასიაში ისევ დავიბრუნოთ ის ქართული სახელმწიფოს ტრადიციული როლი, რომელიც ფაქტიურად ამ ხელისუფლებამ დააკარგინა ფაქტიურად ფუნქცია დაუკარგა საქართველოს როგორც კავკასიური ცენტრალური მოთამაშე სახელმწიფოსი თავის გეოპოლიტიკურ მდებარეობით საქართველოს უბრალოდ უმეტესგანაც დაკისრებული ეს მოვალეობა და ეს ფუნქცია დაკარგა დემოკრატია გვჭირდება იმიტომ რომ აი ეს მართვა ხალხის მართვა იყოს რეალურად რომ ხალხმა იგზნოს რომ მას ცხოვრება უმჯობესდება სახში რომ მივალ პრობლემა არ ექნება რომ შეჭამოს პური ელემენტარული რატომღაც გონიათ რომ ამათ ხელისუფლებას და ზოგიერთ ოპოზიციონერსაც რომ როგორც თვითონ ცხოვრობენ, ისე ცხოვრობს ხალხი, მაგრამ ხალხს აქვს პრობლემა, რეალური პრობლემა. ხო, ახალეთ ეს არის, ვიდეო პოპრაუთხრა. პური რა სიტყვას ეს ხალხი და პური სიტყვას, მაგრამ პური თუ არა, გულკი ჭამო, რა რა პრობლემა არის, პუნქტში ჭამო. ხო, მაგრამ ლუდენკოს ასე წამოარჩა. არა, მე წავიდა. მე წავიდა მეფობი და ყოველდღურად ფრაგი, გლეხი ჭამდა თითო ვარიას. მას მიაღწია. მაგას დავანებოთ თავი, მაგას მიაღწია და ჩვენ უნდა მივაღწიოთ. მარხვა ვარიაზე არ ელოდა. კავკასიაზე უნდა იგივე აფხაზებთან და ოსებთან ლაპარაკი უნდა მოხდეს კავკასიური მენტალიტეტის გათვალისწინებით. აქ ვერც ნატო დაილაპარაკებს იქ, ვერც რუსეთი და ვერც ვერავინ. კავკასიური მენტალიტეტი არის ყველაზე მთავარი, რითაც აფხაზს და ოსს დაელაპარაკები. უხუცესთა საბჭოს სახელით დაელაპარაკები. დაელაპარაკები იმ ტრადიციული ინსტიტუტების სახელით, რაც კავკასიაში დღემდე არის პატივდებული და პატივ მიგებული. და გვჭირდება ევროპული ღირებულებები კი არა, იმიტომ რომ ევროპაში ღირებულება არის აფიცებს ევროსაბჭო ერთხესიან ქორწინებას ახლა. მე ვარ ღირებულებას ვერ შევერთები ვერანაირად.
دارابوره رام کی چه شمویی تانه؟ Thank you.